BMG ეს ვიდეო მსოფლიო ჩემპიონატიდან არ არის, ამბავი მადრიდის რეალის გუნდის გასახდელში ხდება და მთავარი მოქმედი პირი კლუბის ფეხბურთელის მარსელოს 12 წლის ვაჟია, მარსელო ჯუნიორი. აი ესე ეთამაშება მამის მეგობრებს, კოლეგებს და თანაგუნდელებს. ეს დამსახურებული ოვაციები იმის აღსანიშნავად, რომ რეალ მადრიდს საკმაოდ სერიოზული თაობა ეზრდება საკუთარი ნაგრამიდან გამომდინარე. დილიდან საფეხბურთო განწყობას ვინარჩუნებ და ასეთივე წარმატებას გისურვებთ მოქმედ ქართველ ფეხბურთელებს თუ ჯუნიორის ხელა მომავალ სპორტსმენებს. ისევ ჩემპიონატის ამბებზე რომ გითხრათ, რუსეთში მიმდინარე ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატში მონაწილე 32 გუნდზე დაკვირვებისას აღმოჩნდა, რომ მსოფლიო ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე წარმატება ქვეყნის სიმდიდრესთან არის ნაკლებ კავშირში. რადგან ამ მხრივ მსოფლიოში მეორე ადგილზე მყოფი საუდის არაბეთის ნაკრები უკვე გამოეთიშა ჩემპიონატს. საუდის არაბეთში ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი 54,767 PPP დოლარია. ისევ მოდი კიდევ ერთხელ მოგიყვებით, რას ნიშნავს PPP დოლარი. ეს არის ქვეყნების შორის წყიდელობითი უნარით გათანაბრებული ამერიკის შეერთებული შტატების დოლარი, ყველაზე კარგი საზომი. ასევე მესამე ადგილზე მყოფი ისლანდია გამოეთიშა მსოფლიო ჩემპიონატს. იქ ადამიანს წელიწადში საშუალოდ 51,852 PPP დოლარის შემოსავალი აქვს. მონაწილე ქვეყნებიდან პირველ ადგილზე შვეიცარიაა, სადაც საშუალო წლიური შემოსავალი 61,422 დოლარია. აი ტურნირის ერთ-ერთი ფავორიტი ბრაზილიის ნაკრები კი 24 ადგილზეა. ბრაზილიაში საშუალო წლიური შემოსავალი 15,603 დოლარია. ჩემპიონატში მონაწილე ქვეყნებიდან ყველაზე ღარიბი აფრიკის კონტინენტის წარმომადგენელი 5 ქვეყანაა. მათ შორის კი ყველაზე ღარიბი სენეგალია 2727. სენეგალი საქართველოზე შედარებით დაახლოებით 4-ჯერ ღარიბია. საქართველოზე ღარიბია მაროკოც და ნიგერიაც. გინდა იჯერეთ, გინდა რა, ესეა რეალობა და ეს უნდა დავიჯეროთ. მოკლედ, დილამშვიდობის, ჩემო მეგობრებო, მე მოვაპატიეთ, რომ ესე ჯერონად და თავიდანვე არ დავიწყე. იხარეთ, იბედნიერეთ და საუკეთესო დღე გქონოდეთ. ცხელა. ცხელა ეხლა აბა რა იქნება? ზაფხულში რო გციოდეთ, ის იქნება პრობლემა, თორემ სიცხერა, რთულია სიცხეები თბილისში, მაგრამ ასეა. ამასაც გადავიტანთ გაძალიანების გარეშე და სხვადასხვა საშუალებებით და მარშრუტების სტუმრობით, რომელიც მადლობა ღმერთს უხვად გვაქვს სამშობლოში. ამასობაში სავალუტო ფონდი საქართველოში მიმდინარე წელს 4,8%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, რაც აპრილის პროგნოზთან შედარებით 0,5% მეტია, ხოლო ფონდის პროგრამის მიმოხილვის ფარგლებში დაგეგმილ ზრდაზე 0,6%-ით. ფონდმა საქართველოში მიმდინარე პროგრამის მეორე მიმოხილვა დაასრულა. და შედეგად საქართველო აი ფონდისგან მიიღებს 42,200,000 დოლარს. IMF-ი სავალუტო ფონდი შეფასებები პოზიტიურად აღიქვეს ეკონომიკის სამინისტროში. მინისტრის მოადგილე ეკატერინე ნიკავაძე ამბობს, რომ სავალუტო ფონდი დადებითად აფასებს საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას და ის ზრდა, ეკონომიკური ზრდა, რომელიც პროგნოზირებულზე გაცილებით მაღალია, იძლევა რეალურ საფუძველს, რომ სტრუქტურული რეფორმები, რომელიც მიმართულია საქართველოში არსებული გამოწვევების საპასუხოდ, რაც შეიძლება მოკლე ვადებში იქნას რეალიზებული. ჯერად მეორე მიმოხილვის ფარგლებში 30 მილიონიან ტრანშის გადმორიცხვა ხდება, რომელიც სრულად აისახება საქართველოს საერთაშორისო რეზერვებში, მიიმართება რეზერვების შესავსებად. ძალიან მნიშვნელოვანია თავად ანგარიშის შინაარსი და ანგარიშში გამჟღავნებული ტენდენციები. საერთაშორისო სავალუტო ფონდი ერთმნიშვნელოვნად აღნიშნავს იმ წარმატებას, იმ ეკონომიკურ განვითარებას, რომელიც
რომელსაც დღეს საქართველოს მიაღწია. ხო, საქართველოს მნიშვნელოვანი პროგრესი მიაღწია. სავალუტო ფონდის პროგრამის ფარგლებში დეკემბრის ბოლოსთვის პროგრამით განსაზღვრული ყველა ციფრობრივი კრიტერიუმი არის შესრულებული, ამასთან მათი უმეტესობა გადაჭარბებით არის შესრულებული. შესრულდა სტრუქტურული ორიენტირის უმეტესი ნაწილი, ამასაც აღნიშნავს ფონდი და დაწყებული ზრდის ხელშემწყობის სტრუქტურული რეფორმების გატარება უნდა აჩქარდეს, რომ კერძო სექტორი გახდეს ზრდის მამოძრავებელი ძალა საშუალებადიან პერიოდში. რეფორმების დაჩქარება, ინფრასტრუქტურული ინვესტიციების ზრდა, განათლებისა და კონკურენტუნარიანობის გაუმჯობესება, მდგრადი და ინკლუზიური ზრდის წინაპირობაა. ამას უკვე ამბობს ტაოჯანგი, იგი საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორის მოადგილე გახლავთ. იდეაში იგი სრულ თანხმედრაშია და კორელაციაში სავალუტო ფონდის და ახალი პრემიერ-მინისტრის გახმოვანებული ინიციატივების ძირითადი პოსტულატები. ჩვენ ველით მის ასე ვთქვათ, პერსონიფიცირებულ მინისტრთა კაბინეტს, ველით საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს, მათ შორის კორექციას სახელმწიფო ბიუჯეტში, ველით მის ხედვებს ჩამოყალიბებულს პროგრამის სახით და სავალუტო ფონდმა არ დაიშურა და მადლობა უძღვნა, როგორც ეს დილა უთენია ანალაპიაშვილმა შემატყობინა, ყოფილ ფინანსთა მინისტრს, ყოფილ ეკონომიკის მინისტრს, მოკლედ ყოფილ პირველ ვიცე-პრემიერს დიმიტრი ხუმსიშვილსაც, ამასაც ასე ვთქვათ, მოვიკითხავთ უკვე ცოტა დეტალებში სავალუტო ფონდის ქართული ოფისისგან. საგრძნობლად გააქტიურებული აქვს მედიასთან კომუნიკაცია უკვე მოქმედ მინისტრ დავით ზალკალიანს, თუ არ ჩავთვლით მის სეხნიან შტატებში საქართველოს ელჩი დავით ბაქრაძეს, სწორედ ზალკალიანი მოიაზრება მომავალი შემცირებული მინისტრთა კაბინეტის საგარეო უწყების შეფად. სხვათა შორის ბატონი დავითისგან მოვისმინეთ და იდეაში კარგი სტატისტიკაა. ევროკავშირის შენგენის ზონის ქვეყნების უვიზო მიმოსვლით 2017 წელს უბრალოდ 28 მარტიდან 2017 წლის დღემდე 300,000-მა საქართველოს მოქალაქე მისარგებლა და ევროკავშირთან ასოცირების 20 წლიანი შედეგების შეფასებისას აღნიშნა, რომ ხელმოწერის დღიდან საქართველოს 400 მილიონ ევრომდე ფინანსური დახმარება მიიღო, რომელიც სხვადასხვა სფეროში ასოცირების შეთანხმების გათვალისწინებით რეფორმების განხორციელებას მოხმარდა. ასოცირების თემაზე სერიოზულ ეთერს ვამზადებთ, ფიქრობთ, ვაზროვნებთ რესპონდენტებზე ჩანართებზე ბუკა პეტრიაშვილთან ერთად და ის ბლოკი სრულად მიეძღვნება ადამიანებს ისტორიას, ქრონოლოგიას და შედეგებს ასოცირების ხელშეკრულების მართლაც რომ ისტორიული ხელმოწერისა. მანამდე კი დღევანდელი ეთერიც მზად არის. 29 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ნინო მელაძე, ლალი ბრეგვაძე, ქეთი მელაძე. ნინია მაჭარაშვილის სტუმარი ლაშა ბუღაძე იქნება. მას პინძლობთ ხათუნა კაკაბაძეს, გიგა დარსალიას და ეკა ყიფიანს. დილა საქმიანია TV პირველზე. საინტერესო ამბავი მაქვს კიდევ ეს უცხოელებზე მადევარებს ალბათ ყველაზე მეტად ეს სიამოვნებად. 2012-16 წლებში საქართველოში უცხოელებზე დარეგისტრირებული უძრავი ქონების ნახევარზე მეტი რუსეთის მოქალაქეებზეა გაფორმებული. მიგრაციის საკითხთა სამთავრობო კომისიის ანგარიში პირდაპირ არის მითითებული ეს ფორსეტმა მოამზადა ინფოგრაფიკა, რომელსაც ახლა გთავაზობთ. იდეაში ჩვენებს გადარემიქსებული აქვს ყველაფერი, მე მგონი, რომლის მიხედვითაც 5 წლის განმავლობაში უცხო ქვეყნების მოქალაქეების სახელზე უძრავი ქონების რეგისტრაციის 34024 შემთხვევა არის დაფიქსირებული. აქედან 53% რუსეთის მოქალაქეების სახელზე მოდის. თურქეთის, ირანის, ერაყის მოქალაქეების სახელზე ჯამურად, აი რო აიღოთ ერთად არის 6%. ასეა ეს. ბინებთან ერთად ექსპატები აქტიურად იძენენ ავტომობილებსაც და არა მხოლოდ ყიდულობენ, ქირავენ კიდეც. სხვათა შორის საინტერესო მიმართულებაა ავტომობილების გაქირავების სერვისი, ბიზნესი, მოკლედ ამის მოკითხვასაც ვაპირებთ და შედეგებს ჩვენს მაყურებელს აუცილებლად გაგიზიარებთ. იქამდე კი რა ხდება მართვის მოწმობის რეალურ მოძრაობაში გადატანის პრაქტიკის ამოქმედებაზე და გაირკვა, რომ მისი ამოქმედება წლის ბოლომდე გადავარდა. არადა პრაქტიკულ გამოცდაში ცვლილებები 2018 წლის პირველი ნახევრიდან იყო დაანონსებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში აცხადებენ, რომ ამ დრომდე შესაბამის პროექტზე მუშაობა არ არის დასრულებული, როდიდან და რა ცვლილებებით მოუწევთ გამოცდის ჩაბარება მართვის მოწმობის აღების მსურველებს.
ამ კითხვებზე პასუხების მისაღებად რუსთავში თათია ჩაფიჩაძე და გიორგი ჟივიძე ჩავიდნენ და მათ კითხვებს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს სარეგისტრაციო და საგამოსთო მომსახურების სამმართველოს უფროსმა იმედა მაკასარიშვილმა უპასუხა. პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება რეალურ მოძრაობაში დაგეგმილია და იწყება 2018 წლის ბოლოს. შესაბამისად ის იმ პირებს, ვისაც უკვე 2018 წლის ბოლოს მოუწევს პრაქტიკული გამოცდის ჩაბარება, მათ ახალი წესით მოუწევს ამ გამოცდის ჩაბარება და ისინი გამოცდას ჩააბარებენ რეალურ მოძრაობაში ქალაქის პირობებში. ეს იქნება რამდენიმე ქალაქში, როგორც ვთქვით, რომელ ქალაქებში იქნება და რა იქნება განსხვავება? გამოცდა ჩატარდება ყველა იმ ქალაქში, სადაც განთავსებულია მომსახურების სააგენტოს შესაბამისი სერვის ცენტრები. ეს არის რუსთავი, გორი, თელავი, ახალციხე, საჩხერე, ქუთაისი, ოზურგეთი, ბათუმი, ზუგდიდი და ფოთი. პირველი ეტაპისთვის ზუგდიდსა და ფოთში ვინაიდან მიმდინარეობს შიდა საკომუნიკაციო სამუშაოები, მიწისქვეშა და ასფალტის გზის საფარის სამუშაოები, პირველ ეტაპზე ვერ შეძლოთ ამ ორ ქალაქში გამოცდის დაწყებას. ყველაზე მთავარი რაც აინტერესებს დარწმუნებული ვარ ჩვენს მაყურებელს არის რეალურად რა იცვლება. ეს ნიშნავს იმას, რომ ის პირები, ვინც წარმატებით ჩააბარებენ თეორიულ გამოცდას, ხოლო თეორიული გამოცდის ჩაბარების შემდეგ უკვე პრაქტიკული მოედანზე ჩააბარებენ გამოცდას, დახურულ მოედანზე, მათ ექნება შესაძლებლობა ვარცხლების მისაღები შემდგომ ეტაპზე, გამოცდის შემდგომ ეტაპზე გადავიდნენ და გამოცდა ჩააბარონ რეალურ მოძრაობაში ქალაქის პირობებში და ყველა იმ ქალაქში, რომელიც ეხლა ჩამოთვალეთ, შესაძლებელი იქნება კონკრეტული ქუჩები, სადაც მოხდება თუ თქვათ ქუჩები შეირჩევა მუნიციპალიტეტებთან ერთად, სამუშაოები მიმდინარეობს ზუსტად ეხლა მუნიციპალიტეტებთან, მიმდინარეობს ტექნიკური სამუშაოების შესრულება, რომლებიც გულისხმობს გზის საფარის მოწესრიგებას, ასევე დახაზვებს, საგზაო ნიშნების და მონიშნების განთავსებას და უკვე როცა ეს ყველაფერი მზად იქნება, ჩვენ შევძლებთ პრაქტიკული გამოცდის ჩაბარებას. ასეთ შემთხვევაშიც ექნებათ რამდენჯერმე გასვლის საშუალება. კანონმდებლობაშიც იქნება იმის შესაძლებლობა, რომ თეორიული გამოცდას განისაზღვრება კონკრეტული ვადა და ამ თეორიული გამოცდის ვადის მოქმედების პერიოდში კანდიდატს ექნება შესაძლებლობა ჩააბაროს პრაქტიკული გამოცდა. დეტალებზე ამ ეტაპზე ვერ გეტყვით ზუსტად თუ რა ვადა იქნება ეს, თუ რამდენჯერ შეძლებს პიროვნება გამოცდაზე გამოცდას, ეს ტექნიკური დეტალები ის დამუშავება ახლა მიმდინარეობს და როგორც კი ეს ყველაფერი დაზუსტება, მოგვიანებით მოგახსენებთ ამის თაობას. ამ ყველაფრის მიზანი რამდენადაც ვიცით არის ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები და ეტაპობრივად მოიაზრებს გართულებას. რა იქნება მომდევნო ნაბიჯები, რას გეგმავს კიდევ მომსახურების სააგენტო ამ კუთხით? სხვა ვალდებულება და სხვა რამე მითითება, როგორც ასოცირების ხელშეკრულებაში, ისე შესაბამის მითითებებში, რომელიც მითითებული ამ ხელშეკრულებაში და მის დანართებში ამ ეტაპის არ არსებობს. ჩვენ ადრე საუბრობდით ევროკავშირის ქვეყნებში აღიარებასთან დაკავშირებით ქართული მოწმობების ეს არის ის ნაბიჯი, რითაც შეიძლება საქართველოში აღიარება. რაც შეეხება აღიარების შესახებ ინფორმაციას, ეს დამოკიდებული არის კონკრეტულ ქვეყანასთან გაწეული სამუშაოზე. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი კომპონენტი ამ კუთხით იქნება ისიც, რომ ჩვენ რეალურ პირობებში ვიბარებთ პრაქტიკულ გამოცდას და გამოცდის კომპონენტი გვაქვს ქალაქში გატანა. ძალიან დიდი მადლობა წარმატებისთვის. მადლობთ. სტატისტიკა და ავტომობილები მარტო საქართველოს მასშტაბით კი არ გვაინტერესებს. 2017 წელს მსოფლიო ექსპორტში სოციალურ პირველი ადგილი სწორედ სუბუქი ავტომობილების ექსპორტმა დაიკავა. ექსპორტზე 740 მილიარდი დოლარის ავტომობილი გავიდა და ამ მაჩვენებლით მან უკან ჩამოიტავა ნავთობის მსოფლიო ექსპორტი, რომელიც 2015 წლამდე პირველ ადგილს ჯიუტად იკავებდა. 2016-თან შედარებით 2017-ში ავტომობილების ექსპორტის ღირებულება თითქმის 6%-ით არის გაზრდილი და მსუბუქი ავტომობილების ექსპორტში პირველ ადგილს იკავებს მსოფლიო ჩემპიონატიდან გავარდნილი გერმანია 157 მილიარდი დოლარის ექსპორტით მარტო მსუბუქ ავტომობილებზე, რომელსაც მსოფლიო ექსპორტის 21% უკავია, მეგობრებო. ანუ გერმანიას მთელი მსოფლიო ბაზრის ექსპორტის 21% უჭირავს. მეორე ადგილზე იაპონიაა 93 მილიარდ დოლარს აკეთებს ეს ქვეყანა ყოველ წელს და მას მსოფლიო ბაზრის 13% უჭირავს. მესამე ადგილზე უკვე ამერიკის შეერთებული შტატებია 54 მილიარდი დოლარით.
აი ესეთი ამბებია, როგორც გითხარით, აქ უკვე შესაბამისად ყველა დანარჩენ თემას, რაც ტოპ 10-ს გაინტერესებთ ქვეყნის რეიტინგებთან დაკავშირებით, უკვე ნახავთ Forbes-ის ვებგვერდზე და შესაბამისად შეგიძლიათ ამ ყველაფერს Forbes-ზე გაეცნოთ. ამასობაში კი ჩამონათვალში არ არის სხვათა შორის ჰონკონგი. ჰონკონგი, რომელიც გუშინ ბიზნეს მედიის ყურადღების ცენტრში მოექცა, საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სპეციალურ ადმინისტრაციულ რეგიონს ჰონკონგს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება გაფორმდა. აღნიშნული შეთანხმება პირველია რეგიონში, რომელიც თავად ჰონკონგმა გააფორმა. ამ შეთანხმების მიზანია საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის სპეციალურ ადმინისტრაციულ რეგიონს შორის, ანუ ჰონკონგზეა საუბარი, საქონლის თავისუფალი გადაადგილების პირობების განსაზღვრა და მომსახურებით ვაჭრობის ხელშეწყობა. მხარეთა შორის არის ახალი თაობის შეთანხმება ასევე, რომელიც ფარავს ისეთ თემებს, როგორც არის საბაჟო და ვაჭრობის ხელშეწყობა, ინტელექტუალური საკუთრების უფლებები, ტექნიკური ბარიერები ვაჭრობაში, სანიტარული და ფიტოსანიტარული ზომები და სხვა. მოკლედ, გენადი არველაძე, ხელმარცხნივ, რომელიც არის ეკონომიკური განვითარების მინისტრის მოადგილე, ამბობს, რომ ჰონკონგი არის საქართველოსთვის როგორც არსებული, ასევე პოტენციური საექსპორტო პროდუქციის ისეთი მნიშვნელოვანი იმპორტიორი და ტრანზიტული ქვეყანა, როგორც არის ისეთი პროდუქტებისთვის, როგორც არის ყველი, ალკოჰოლო სასმელები, სპირტიანი სასმელები, ხილბოსტნეული, კონსერვები, თხილი, ხილი, თაფლი, ტექსტილი, ყავის სამგზავრო ჩანთები, უამრავი სხვა რამ, თავად მეტალი. ჰონკონგის ყოველწლიური სატრანზიტო ტვირთგამტარიანობა 500 მილიარდი დოლარია. ხოლო თავად 60 მილიარდამდე იმპორტულ საქონელს მოიხმარს. მაგრამ მოდი გადავხედოთ ამ ეტაპამდე რას ვყიდით ჰონკონგში. საქსტატმა მოგცა ეს მონაცემები და ექსპორტის უდიდესი წილი ჰონკონგში სპირტიან სასმელებზე მოდის. მიმდინარე წლის 5 თვის მონაცემებით ამ ჯგუფის საქონელს მთლიან ექსპორტის თითქმის ნახევარზე მეტი უკავია, ანუ სპირტიან სასმელებს. და ამ საექსპორტო საქონლის შემონათვალში ასევე არ არის ლუდი, კოსმეტიკური საშუალებები, საათები და ყურძნის ღვინოები. აღსანიშნავია, რომ საექსპორტო საქონლის ნუსხა არც 2017 წელთან შედარებით არის დიდად შეცვლილი. ექსპორტის ფინანსური მაჩვენებელი კი მიმდინარე წლის 5 თვეში ჰონკონგში 2.200.000 დოლარის პროდუქცია გავიდა სულ, ხოლო ბოლო 3 წლის ექსპორტის დინამიკა ესე გამოიყურება, რომელიც თქვენ ახლა ხანს ნახეთ. გრაფიკაზე ეს იყო 2015-ში 2.7, 2016-ში 4.2 მილიონი, 2017-ში კი 6.300.000 დოლარი. იმპორტს რაც შეეხება, ის ექსპორტის მაჩვენებელს ცხადია მნიშვნელოვნად აჭარბებს და მიმდინარე წლის 5 თვეში ჰონკონგიდან საქართველოში 55.300.000 დოლარის პროდუქცია შემოვიდა და აქაც დინამიკა ძიმეა, 67 მილიონი დოლარის იმპორტი განხორციელდა 2016-ში 77, 2017-ში კი 102.500.000 დოლარის იმპორტი. ამ ქვეყნიდან საქართველოში ცხადია ხა ძირითადად ელექტროტექნიკა და აპარატურა, ტელეფონები, სათამაშოები და სხვადასხვა საშუალებები შემოდის. მოკლედ ძალიან მაგარია ეს ხელშეკრულება, მაგრამ წინ კიდევ უფრო მეტად საინტერესო ამბები გვენის. 2017 წლის თებერვლიდან დღემდე კრედიტ ინფოს ბაზაში უკვე 130-მდე არაკეთილსინდისიერი რიტეილერია. უნისონმა ახალი სადაზღვევო მობილური აპლიკაცია წარადგინა. თბილისისთვის ახალი ავტობუსების შეძენა კვლავ გადავარდა. მოკლედ, ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ და დარწმუნებული ვარ, ეს ამბავი ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანი იქნება. ჩვენი მეგობრის, პარტნიორის და კოლეგის ინგა გრიგოლიას პირად და ძალიან მძიმე თავგადასავალს უნდა გამოვეხმაურო. იდეაში თუ შეიძლება ამას თავგადასავალი ეწოდოს, საერთოდ თუ რაიმე შეიძლება აიხსნას სამართლის მაძიებელი ადამიანის ისტორიის ამგვარი განვითარება. რთული ახსნა, როგორ ხდება, რომ მამაკაცი, რომელიც მასზე მუქარის გამო დააკავეს, კვლავ ურეკავს, უკავშირდება და მას ამ დრომდე არ აქვს შეზღუდული სამართალდამცავების მხრიდან ზარების განხორციელება. ჟურნალისტი ამბობს, ეს ხდება შეგნებულად მასზე ზეწოლის მიზნით და დაკავებულის მიერ განხორციელებულ ზარს ხორავას ქუჩაზე მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებულ გადაცემებს უკავშირებს, სადაც სტუმრად უამრავი რესპონდენტი ჰყავდა და მათ შორის ქალაქის მთავარი პროკურორის. მთავარი პროკურატურა ჟურნალისტ ინგა გრიგოლიას მიმართ განხორციელებულ მუქარის ფაქტზე აცხადებს, რომ 19 ივნისის
19 ივნისს დაკავებულის მიმართ შეწყდა სისხლის სამართლებრივი დევნა შეურაცხადობის გამო. ამჟამად მას აღარ აქვს ბრალდებული სტატუსი, იგი აღარ იმყოფება ციხეში და საგამოძიებო უწყების განმარტებით მის მიმართ ვეღარ გავრცელდება საქართველოს პატიმრობის კოდექსის 79 მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული შეზღუდვები. ინგა გრიგოლიას ადვოკატის მიერ სატელევიზიო ეთერით გაკეთებული განცხადება მასეთ, რომ ბრალდების მხარის მიერ ჩადენილია გულგრილობა, პროკურატურა ამას არაკომპეტენტურობას და კანონის არცოდნას უწოდებს. აი საღოლ მეგობრებო. მაგარი გიშრომიათ და განცხადების შინაარსი ხო აი ცხლავთ რა. ამ თემაზე ცხადია მეხიდება ანა ლაპიაშვილი, რომელიც უკვე ყველა საშუალებით მანიშნებს, რომ შემოვიდეს ეთერში. უფრო სარგებლობ გიორგის საზრებლობით, რომ ამ შემთხვევაში მეც მქონდეს გარკვეული კომენტარის საშუალება. ეს არის თემა, რომელთან დაკავშირებითაც რთული ახსნა მოუძებნო და იყო იმდენად გულუბრყვილო, რომ დაიჯერო ოფიციალური განმარტებებით, რომც დაიჯერო კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშანი თუ უნდობლობა ჩნდება. იმ ფონზე, როცა პარლამენტში შექმნილი საგამოძიებო კომისიების სხდომის სწრაფობისა სამართალდამცავი სტრუქტურების ნდობის მანდატს ყველა ახალ თემაზე ეტაპობრივად ანადგურებენ, სრულად მიუღებელია სახელმწიფო სტრუქტურების ისეთი კომპეტენციის დონე, როცა თავად ამბობენ, რომ ქალაქის პროკურორი დამნაშავისათვის მობილურ ზეწოლას ზღუდავს, რადგან მისთვის ეს დანაშაულისი არ აღია და მთავარ პროკურატურას ამ შეზღუდვის შესაბამისი დაწესებულებისათვის გადაცემა ავიწყდება. მოგვიანებით კიდევ ახალი განცხადება დავრცელდება და იმ შინაარსის, რომელიც ახლა თქვენ მოისმინეთ. საერთოდ გაუგებარია ახსნაც, რომელიც პროკურატურიდან ოფიციალური ამ განცხადებით გავიგეთ. მარტივად რომ თქვათ, პროკურატურამ ასეთი რაღაც დაწერა ამ განცხადებაში. კონკრეტული პირი კი არ ღვევს თქვენს უფლებებს, მაგრამ ამის უფლება აქვსო. იმიტომ რომ და მას შემდეგ მოყოლებულ ნებისმიერ განმარტებას მოდით შევთანხმდეთ, რომ აღარანაირი ფასი არ აქვს და ეს არის ბიზნესისთვისაც მნიშვნელოვანი, ამას ადასტურებს ყველა საერთაშორისო რეიტინგის სხვათა შორის და გამოკითხვა, სადაც სასამართლო სისტემა და სამართალი ყველაზე დაბალ შეფასებას იმსახურებს საქართველოსთვის და ყველა სხვა დანარჩენსაც შემდეგ უკვე ქვევით წევს და აი ეს არ არის მხოლოდ რეიტინგების მნიშვნელოვანი განცდა და დამოკიდებულება ქვეყანაშია. ზუსტად ეგრეა ანა, აბსოლუტურად. სწორუპოვარი სამართლებრივი სისტემის გარეშე სრულიად უადგილოა ინვესტიციებზე, საგადასახადო კოდექსებზე თუ რეიტინგებზე საუბარი. მე გეტყვით კიდევ ერთხელ. ინგა გრიგოლია ჩემი და ჩვენი მეგობარია. მე პირადად მას 20 წელიწადზე მეტია ვიცნობ. არასდროს გადაუჭარბებია არაფერი ეთერში თუ ეთერს მიღმა. არა, მოიცა, ვიტყოები. ეთერში ხმის რეგისტრებს ვერ იკავებს ხოლმე. საიმისოთ რომ ინგა გრიგოლიას პრინციპებისადმი ერთგულებაში, ღირებულებისადმი ერთგულებაში შეეპაროს ვინმე ეჭვი. ინგას პრობლემა არ და ვერ შეექმნება. ამას ვეყოფით ეს ტელევიზია, მისი მესვეურები და აკაურობა. მაგრამ ერთი რამ მინდა იცოდეს ყველა და კარგად დაიმახსოვრეთ თუ შეიძლება. დროებით ხელისუფლებაში მყოფებმა. ინგა ჟიჟი, ვახოსანაია, დიანა ტრაპაიძე, ჯაკო, პირველი საინფორმაციო გუნდი და მენეჯმენტი იქნება ეს ეთუნა ინწკირველი, ანუნა ახალაია თუ ქეთუნა გრიგოლაშვილი, იქნება ეს ბექა ბაციკაძე, ელენე კვანჭილაშვილი თუ აგერ ჩემს პირდაპირ და უფრო ხშირად გვერდზე მჯდომი ლაპო. ჩვენ ერთნი ვართ. ცხოვრობთ, ვარსებობთ და ვიბრძვით ერთმანეთისთვის. საერთო გასაჭირმაც და მსგავსმა პრობლემებმა, მსგავსი ხელწერით და ერთი და იგივე ამ ხელისუფლებასთან კავშირში და ორკესტრირებულმა პერსონალიებმა შეყვარეს ტელეპიროლში და ასე ვიქნებით ბოლომდე. ვიდრე მოვა თაობა, რომელიც ამ ესტაფეტასაც ღირსეულად გადაიბარებს და უფრო მაგარს გააკეთებს, ვიდრე ჩვენ და ჩვენ გასაკეთებელს ახალ ესტაფეტას მივადგებით, საიმისოთ რომ ახალი საქმეები ვაკეთოთ. ინგა გრიგოლიას თმის ღერიც არ ჩამოუვარდება. მას მივხედავთ მეგობრები და პარტნიორები, აი რა ეშველება სახელმწიფოს, რომელიც უნდა იცავდეს თავის ნებისმიერ მოქალაქეს და არ ატირაჟირებდეს კანონის მუხლებს, რომლითაც საკუთარ მორიგ ჯერზე უსუსური პოზიციის დაფიქსირებას ახდენს, აი ეს მართლა არ ვიცი. მართლა არ ვიცი. ამიტომაც ჩვენ საკუთარ თავს მივხედავთ. ყოველთვის ჩვენი და საკუთარი თავის იმედზე ვიყავით და ასე იქნება ახლაც. მოკლედ შევბერეთ, ახლა უკვე ბიზნესის დროა. ანა, წარმატებული ეთერი. ყველაფერი კარგად იქნება. ვიცი რომ ბიზნესზე ბევრი ამბები გაქვს, მაგრამ როგორ მოახერხებ რომ ჩაატიო, ეს უკვე შენი მარიფათია. იმედია შევძლებთ სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში.
კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ ინტერნეტის ხარისხის გასაზომვის სისტემის შესაძენად გამოცხადებულ ტენდერში იმ კომპანიამ გაიმარჯვა, რომელთან დაკავშირებითაც გამჭვირვალობა საქართველოს წინასწარ განცხადება გაავრცელა და წინასწარ აღნიშნა, რომ მათი აზრით ტენდერი წინასწარ იყო მოგებული კომპანია ვისაუერის მიერ. კომუნიკაციების კომისია მომხდარი ტექნიკურ შეცდომებს შეაფასა, როდესაც წინა განხილვები იყო და იმის გამო, რომ კითხვის ნიშნები არ გაჩენილიყო, მაშინ ტენდერი ჩაშლილად გამოაცხადა. მარეგულირებელს ინტერნეტის კონტროლის სისტემის შესაძლებლად 277,824 ლარი ჰქონდა გათვალისწინებული. ვინაიდან ტენდერში მხოლოდ ერთი კომპანია, უკვე გამარჯვებული კომპანია მონაწილეობდა, საწყისი ფასი უცვლელი დარჩა. ვაქცინებთან დაკავშირებით დასკვნა მალე გამოქვეყნდება, ეს განაცხადა აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელმა ირაკლი მექვაბიშვილმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას. ვაქცინებთან დაკავშირებით უკვე არსებობს მომზადებული დასკვნა, რომელიც მალე იქნება საჯარო. ვიზიარებს წუხილს, რომ ეს საჯარო ნაწილი იქნება გამოტანილი, ამბობს მთავარი აუდიტორი. აუდიტის სამსახური იმუნიზაციის პროგრამის შემოწმებას გეგმავდა, მიზეზად კი ის ფაქტი სახელდებოდა, რომ ქვეყანაში შესაძლოა 29,222,000 დოზა მომხმარებლიდან მისაღები ვაქცინა გაიხარჯა. 2017 წლის თებერვლიდან დღემდე კრედიტ ინფოს ბაზაში უკვე 130-მდე არაკეთილსინდისიერი რიტეილერია, რომელიც სადისტრიბუციო კომპანიებს კუთვნილ თანხას არ უხდის, ამბობს დისტრიბუტორთა ასოციაციის დამფუძნებელი. ივა ჭყონია აღნიშნავს, რომ საუბარია მაღაზიების მეპატრონეებზე, ვინც სადისტრიბუციო კომპანიებიდან პროდუქცია ვალით აიღო, შემდეგ კი უკვე თანხის გადახდაზე თქვა უარი. ჭყონია მიიჩნევს, რომ არაკეთილსინდისიერი რიტეილერებისათვის სპეციალური კომპონენტი უნდა შემუშავდეს. როგორც დისტრიბუტორთა ასოციაციის დამფუძნებელი განმარტავს, ერთი თვის წინ ყოფილ ფინანსთა და ამჟამად პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძესთან ამ საკითხზე შეხვედრად შედგა, სადაც დეტალურად განიხილეს ის პრობლემები, რასაც სადისტრიბუციო კომპანიები აწყდებიან. სადაზღვეო კომპანია უნისონმა სადაზღვეო მობილური აპლიკაციის პრეზენტაცია გამართა, რომლის მეშვეობითაც სადაზღვეო მომსახურება კიდევ უფრო სწრაფი და მაღალი ხარისხის გახდება. უნისონის მობილური აპლიკაციის მეშვეობით მომხმარებელი შეძლებს ისარგებლოს სამედიცინო დაწესებულებების თავისუფალი არჩევანით და მინიმალური გამონაკლისებით, ანაზღაურების ყველაზე სწრაფი და გამარტივებული ფორმით. მოგახსენებთ, რომ უნისონის ჩვენ სისტემატურად ზრუნავთ ჩვენი მომხმარებლის კომფორტზე და სერვისების გაუმჯობესებაზე. ამ მიზნით ჩვენი პრიორიტეტი არის ახალი ტექნოლოგიების დანერგვა. სწორედ ამ კუთხით დღეს ჩვენ მომხმარებელს შევთავაზეთ განახლებული მობილური აპლიკაცია, მრავალფუნქციური აპლიკაცია, რომლებიც ამარტივებს სერვისების წვდომას. მინდა აქვე აღვნიშნო, რომ უნისონი იყო პირველი კომპანია ქართულ სადაზღვეო ბაზარზე, რომელმაც 2012 წელს პირველად შეთავაზა მომხმარებელს მობილური აპლიკაცია. თბილისის ანძა როგორც ტურისტული ობიექტი, მიწისქვეშა პარკინგი, ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლების პროექტი. თბილისის მერიამ ბიზნეს საინვესტიციო პროექტები გუშინ გააცნო. შეხვედრა, რომელიც შუადღეს რედისონში შედგა, საკმაოდ წარმომადგენლობით იყო, რაც თავაზობს თბილისი ბიზნეს და რა შეუძლია გააკეთოს კერძო სექტორმა ქალაქის სოციალურ-ეკონომიკური განვითარებისათვის. შეხვედრის შეჯამებას სალვე მეცხვარიშვილს ვადნობთ და მოდით მისი სიუჟეტი ვნახოთ. რადიო ქალაქისა და ბინადმშენებლობებით დაზარალებულებისთვის სახლების მშენებლობა, ქუჩის განათების ლედ განათებით შეცვლა, მიწისქვეშა ავტოსადგომების მოწყობა, ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების ჩანაცვლება, თბილისის ანძის ტურისტულ ობიექტად ქცევა. ეს ის 6 საინვესტიციო პროექტია, რომლებიც თბილისის მთავრობამ კერძო სექტორს შესთავაზა. თბილისის საინვესტიციო პორტფელის პრეზენტაციას ბიზნესის 200-მდე წარმომადგენელი დაესწრო. შეხვედრის დასრულების შემდეგ ბიზნესის ნაწილს რეკომენდაციები ჰქონდა, ნაწილმა კი პროექტებში ჩართვის ინიციატივა გამოთქვა. წარმოადგენელ პროექტებს უფრო დავარქმევდი ბიზნეს იდეებს და ჩემი აზრით ისინი არ არის საკმარისად დამუშავებული იმისთვის, რომ დავარქვათ მათ საინვესტიციო პროექტები. იმიტომ საინვესტიციო პროექტს უფრო სიღრმისეული ანალიზი ჭირდება და მცდელობა არის, და ამ ანალიზის ჩატარება, რა თქმა უნდა, არ არის იაფი და როგორც ხედავთ, ინვესტორებს არ აქვთ ამის ინგლისური ტერმინологიით ვთქვათ მადა, რომ ამ კვლევებში თვითონ გადაიხადონ ფული და ელოდებიან უფრო დამუშავებულ პროექტებს. მართლაც საინტერესო პროექტებია და დარწმუნებული ვარ, რომ ამით ბიზნეს კომპანიები დაინტერესდებიან და შეიქმნება დამატებითი სამუშაო ადგილები, მოხდება ინვესტიციების ჩადება ამ კონკრეტულ პროექტებში და ახალი წარმატებული მომგებიანი ბიზნესები დაემატება ჩვენს. ჩვენ ორი პროექტი დაგვაინტერესა ორმა პროექტმა და ამაზე ვიმუშავეთ ჯგუფში.
ერთი კვირის წინ მიწისქვეშა პარკინგის მოწყობის შესახებ ინტერესთა გამოხატვა ჩაიშალა, რადგან მასში მონაწილეობა არც ერთმა კომპანიამ არ მიიღო. თუმცა მერიის მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პროექტი სწორედ პარკირება იყო. ბიზნესი აცხადებს, რომ პარკინგი მომგებიანი არ არის და მუნიციპალიტეტისგან დამატებით ხელშეწყობას ითხოვს. მე შევთავაზე რაღაცა სუბსიდია, დოტაციაც ყოფილიყო არსებული უკვე კომერციული პროექტების სახალისების მიზნით, რაზეც მზად არ არის ჯერ მერია რომ რამე ამგვარი დოტაცია სუბსიდია გამოყოს პარკინგების დასახალისების კუთხით. თვითონ რაც შემოგთავაზე 4 ლოკაცია, ამათ ღრმა შესწავლა უნდა. როგორც წესი, მე ამ ბიზნესში ვარ უკვე 10 წელია, ამდენად არც ერთ პროექტში პარკინგი არც ერთ ქვეყანაში არ არის მომგებიანი. ძღოლს არ უნდა კონდეს საშუალება, უნდა გააჩეროს წესიერად და გადაიხადოს პარკინგის ღირებულება, ან ვერ უნდა გააჩეროს. ანუ არ უნდა იყოს ტროტუარებზე დაყენებული მანქანები და გაზონებზე, რაც ხდება თბილისში და არავის არ მოგწონს, მაგრამ ამას ხო ჩვენ ვაკეთებთ. ანუ რეალურად უნდა ძალიან მკაცრი ადმინისტრირება. თავად თბილისის მერი ბიზნესთან შეხვედრით კმაყოფილი ჩანდა. კახი კალაძემ იმედი გამოთქვა, რომ ბიზნესი მათ მიერ წარდგენილი პროექტებით აუცილებლად დაინტერესდება. ჩვენ საუბრობთ ქალაქის განვითარებაზე და გვინდა რომ ტემპი იყოს მაღალი. რა თქმა უნდა, იმ ნაწილში, რაც ჩვენი გასაკეთებელია, ჩვენი მხრიდან არის თანხები დასახარული, ჩვენ ამას ვაკეთებთ და აუცილებლად გავაკეთებთ მომდევნო წლების განმავლობაში. თუმცა ჩვენ გვინდა რომ რეალურად არსებითად შევცვალოთ მდგომარეობა ქალაქში და მგონია რომ ზუსტად ბიზნესი არის სექტორი, რომლის ჩართულობით ჩვენ შევძლებთ ერთიანი ძალისხმევით მოვაგვაროთ ის პრობლემები, უპასუხოთ იმ გამოწვევებს, რომელიც დღეს აქტუალურია. მერიისა და კერძო სექტორის წარმომადგენლებს შორის შეხვედრა სულ 1 საათს გაგრძელდა. ბიზნეს საინვესტიციო პროექტების გარდა სხვა საკითხები შეხვედრაზე არ დაუსვამს. ეროვნულმა ბანკმა რეზერვები კიდევ 10 მილიონი დოლარი შეივსო. ივნისის თვეში ეროვნულ ბანკის ანგარიშზე უკვე 30 მილიონი დოლარი შესყიდული რეზერვებია. და იმის ფონზე რომ დოლარი გაუფასურდა, სტაბილურად 2.45-ის ფარგლებს იჭერს, ისევე როგორც ევრო 2.84 თეთრია, ლირა 53 თეთრი, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 1 თეთრია. ეროვნული ბანკი სხვათა შორის ასევე ოფიციალურად ადასტურებს, რომ საბანკო სისტემა კარგად კაპიტალიზირებულია, საზემხედველო კაპიტალი ჯამში 5.6 მილიარდ დოლარს აღემატება. წლიური ზრდა 21%-ია, ყველაზე მეტი TBC ბანკს აქვს, მას მოყვება საქართველოს ბანკი, ქართულ და ლიბერთიც, რომლებიც ჯერჯერობით ვერ შეჯვარდნენ და მათ მოყვებათ კიდევ პროკრედიტი და VTB ბანკი. ესეთი სიტუაცია არის, მოკლედ კაპიტალიზაციის კუთხით. ყველაფერს ამასთან დაკავშირებით დეტალურ ინფორმაციას უკვე BM.G-ზე იხილავთ. BMG აგრძელებს და იქოქება თქვენთვის სამუშაოდ, სულ რაღაც ნახევარ საათში უკვე განახლდება ჩვენი ბიზნეს სიახლეებით გვერდი. მანამდე კი უკვე უნდა გადავხედოთ ამინდის პროგნოზს დროა, წლის ნახევარის გახდა ამასობაში. მას ტრადიციულად ანაწარმოგიდგენთ, რომელსაც პერიოდულად ამ ტრადიციაში ჩავენაცვლები. სავარაუდოდ შემდეგ კვირაში და ამბობენ სულადაც არ გამომდის. ანუ ამინდის პროგნოზის დროა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეს 40 გრადუსი ოფიციალურად არც ერთ ქალაქში არ იქნება დაფიქსირებული, თუმცა ვნახოთ მზე რას იზამს. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი და ნოტიო ჰაერის მასების მცირე ნაწილით, აღმოსავლეთ საქართველოში სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით და მოსალოდნელია შესაბამისად რო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში ზოგან მცირე ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით. აღმოსავლეთში კი ცხელი და უნალექო ამინდია
მოსალოდნელი. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც. სოხუმში უნალექოდ ჩაევრის დღე და 30-11 გრადუსი იქნება, ბათუმში 29, ქობულეთში 28 გრადუსი, ფოთში 33, ქუთაისში 36, ზუგდიდში 35 და სხვათაშორის აქ წვიმასაც ელოდებიან. ოზურგეთშიც 35 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ონში, გორში 36 გრადუსი მიაღწევს ტემპერატურა, ცხინვალში 35 გრადუსია ნავარაუდები, მარნეულში 39 და რუსთავშიც 39. ახალციხეში 36 გრადუსი იქნება, ბორჯომში 37 და ბაკურიანში 28. ახალქალაქშიც 28 გრადუსია მოსალოდნელი, სტეფანწმინდაში 25, თელავში 36 და დედაქალაქს რაც შეეხება მცირე მოღრუბლობის და უნალექობის ფონზე ცვალებადი მიმართულების ქარიც იქროლებს, მაგრამ მაქსიმალური ტემპერატურა 38 გრადუსია მოსალოდნელი. მადლობა ანა. 38 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა ეს არის ის პროგნოზი, რომელსაც ანა ლაპიაშვილი აკეთებს. შესაბამის სამსახურზე დაყრდნობით, ჩვენ კი გავიდეთ რეკლამაზე, გრილზე, მშვიდზე, საინტერესოზე, ძალიან საინტერესოზე TV პირველზე. მეტი რეკლამა TV პირველს, მეტი შემოსავლები მას და BMG-ს და სულ მალე უკვე დაგებრუნდებით ჩვენი პირველი სტუმრით. 29 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ნინო მელაძე, ლალი ბრეგვაძე, ქეთი მელაძე. ნინია მაჭარაშვილის სტუმარი ლაშა ბუღაძე იქნება. მას პინცლობთ ხათუნა კაკაბაძეს, გიგა დარსალიას და ეკა ყიფიანს. დილა საქმიანია TV პირველზე. Apple-ის ტექნიკის მაღაზია Istyle თავის პროდუქციას მომხმარებლებს 2016 წლიდან სთავაზობს. ამ ეტაპზე კი ქართულ ბაზარზე 2 ფილიალით არიან წარმოდგენილები. Istyle East Point-ის ფილიალში მისულ მომხმარებლებს კი სხვა აქციებით დახვდებიან, რომელიც ამ ეტაპზე Apple-ის პროდუქციის როგორც ვიზუალურ, ისე ტექნიკურ აქსესუარებზე 70%-იან ფასდაკრებას გულისხმობს. სულ ცოტა ხნის წინ კომპანია Apple-ის ოფიციალური წარმომადგენლობის რეკომენდაციით გარკვეული ცვლილებებიც განახორციელა. უფრო მეტს მათ შესახებ, ანუ კაი ჯოხა სიუჟეტიდან გავიკრიბ და შემდეგ სტუმრებს უმასპინძლებ სტუდიაში. iPhone 8, iPhone X, iPad და Apple-ის სხვადასხვა აქსესუარები. Istyle ის ადგილია, სადაც Apple-ის პროდუქციის სრული ასორტიმენტის ნახვას ნამდვილად შეძლებთ. კომპანია ქართულ ბაზარზე პირველად 2016 წელს გამოჩნდა და მომხმარებელს პროდუქციის გარდა პროგრამული უზრუნველყოფის მომსახურებაც შესთავაზა. თქვენთვის სასურველი პროდუქტის შერჩევასთან ერთად თუ ტექნიკური დახმარებას დაგჭირდებათ Istyle-ის გუნდის მომსახურებით, ამ შემთხვევაშიც ისარგებლებთ. ჩვენი მაღაზია არის Apple-ის პროდუქციის რეალიზატორი საქართველოში. შესაბამისად, ძირითადი პროდუქცია არის Apple-ის ტექნიკა და Apple-ის ტექნიკასთან დაკავშირებული პროდუქტები, როგორც არის ტექნიკური აქსესუარები, აგრეთვე ვიზუალური აქსესუარები, აქ იგულისხმება кейსები, ეკრანის ბრონირებული დამცავები და ასე შემდეგ. აგრეთვე აღნიშნავ იმასაც, რომ პროდუქციის გარდა ჩვენი მაღაზია ეწევა აგრეთვე სერვისულ მომსახურებასაც. აქ შეგიძლიათ მიიღოთ სრული პროგრამული სერვისული მომსახურება და აგრეთვე ტექნიკური სერვისიც. სულ ცოტა ხნის წინ Istyle-მა ამერიკულ Apple-თან ხელშეკრულებაც გააფორმა, რომლის ფარგლებშიც Istyle-ის გუნდი Apple-ის ოფიციალური წარმომადგენლებისგან გარკვეულ რეკომენდაციებსაც იღებს. Istyle-მა სწორედ Apple-თან კომუნიკაციის შემდგომ განაახლა მაღაზიის ინტერიერი და მერჩენდაიზინგის მიმართულებით გარკვეული ცვლილებებიც განახორციელა. მინდა აღვნიშნო ისიც, რომ უკვე ჩვენმა კომპანიამ გააფორმა ხელშეკრულება Apple-თან. შესაბამისად, Apple-ის წარმომადგენლობა უშუალოდ გვაძლევს რეკომენდაციებს ჩვენი ბიზნესის წარმოებასთან დაკავშირებით. მინდა აღვნიშნო ისიც, რომ მოცემული მაღაზია უკვე განახლდა დაახლოებით 1 თვის წინ. ამ განახლებაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა სწორედ Apple-მა. მისი რეკომენდაციით მოხდა ინტერიერის შეცვლა, ძვირადღირებული ლაიტბოქსების დამატება, აგრეთვე მერჩენდაიზინგის ცვლილება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ Apple-მა ჩვენ უფლება მოგცა, რომ გაგვეყიდა სერტიფიცირებული პროდუქცია, ოფიციალური პროდუქცია, რაც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელი ჩვენთან შეძენილ პროდუქციაზე მიიღებს უკვე Apple-ის ოფიციალურ გარანტიას. ოფიციალურ გარანტიაში გულისხმება ის, რომ შეძენიდან 1 წლის განმავლობაში, ქარხნული წვნის შემთხვევაში, მოცემული პროდუქცია, ჩვენთან შეძენილი პროდუქცია იცვლება ახალში. ამ ეტაპზე Istyle ქართულ ბაზარზე 2 მაღაზიითაა წარმოდგენილი. პეკინის ფილიალთან ერთად კომპანიის პროდუქციის ნახვა East Point-შიცაა შესაძლებელი. როგორც მენეჯმენტი ამბობს, East Point-ის ფილიალი მომხმარებლებს განსაკუთრებულ აქციებსა და ფასდაკლებებს სთავაზობს. Apple-ის აქსესუარების ყიდვა იქ 70%-იანი ფასდაკლებითაა შესაძლებელი. პირველი ფილიალი Istyle-ის იყო გახსნილი East Point-ში 2016 წელს.
ჩვენთან შეგიძლიათ ისარგებლოთ სპეციალური შემოთავაზებით, გვაქვს ფასდაკლება როგორც ვიზუალურ აქსესუარებზე, ასევე ტექნიკურ აქსესუარებზე. 70%-იანი. მაგალითად, შეგიძლიათ შეიძინოთ iPhone 10-ის кейსები 15 ლარიდან, სხვადასხვა ბრენდის, Baseos-ის, Remax-ის და ასე შემდეგ. გვაქვს ასევე როგორც ჩასადებები, ბრონები, რომლებსაც უკვე არის ფასდაკლებული ფასი, 23 ლარიდან შეგიძლიათ შეიძინოთ მაგალითად iPhone 10-ის ბრონი. ამის გარდა გვაქვს რა თქმა უნდა სხვა მოდელების ჩასადებებით, 7-ების, 7+-ების, 6-ების და ასე შემდეგ. როგორც iStyle-ის წარმომადგენლები ამბობენ, კომპანიისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება თავის ერთგულ მომხმარებლებზე ზრუნვაა და სამომავლოდ კომპანია მათთვის კიდევ მრავალ აქციას და ფასდაკლებას გეგმავს. ზაფხულის განმავლობაში კომპანია მომხმარებლებს განსაკუთრებულ განმადების აქციაზე შესთავაზებს, რომელიც გადახდის დაწყებას ყიდვიდან 3 თვეში გულისხმობს. ზაფხულში მოგზაურობას და თან კარგ ფოტოებს არაფერი ჯობია, როდესაც საუბარი გვაქვს თან ისეთ მოგზაურობაზე, როცა დიდი აპარატის საკითხი ტარება, დიდად არ გვხალისება ხოლმე და თანამედროვე ტექნიკა ამის შესაძლებლობას იძლევა კიდეც და თუ ვინმე თქვენი ტექნიკური აღჭურვის განახლებას აფერებთ, მე მგონი მათთვის განსაკუთრებით საინტერესო ამბები გველდება. ნინო მელაძეს iStyle-ის მარკეტინგის მენეჯერს და ეკატერინე ნანავას iStyle-ის East Point-ის ფილიალის მენეჯერს მასპინძლობთ საქმიანობაში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. პირველი კითხვა რაც გამიჩნდა გარანტიასთან დაკავშირებით, როცა საუბრობთ რომ უკვე ოფიციალური Apple-ის წარმომადგენლობისგან გაქვთ ნებართვა მიღებული, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ თუ მაგალითად მოგზაურობას დავიწყე საუბარი და ახლად ნაყიდი მობილურით სოფლის რომელიმე სხვა ქვეყანაში აღმოაჩინე რომ შეცვლა მჭირდება, ამ შემთხვევაში მოქმედებს თუ არა ეს გარანტია სხვა ქვეყნებში. გამარჯობა. მე უკვე თქვენთან selfie-ს გადავედა. ძალიან კარგი. აქ ხო ეს ისერთება. მოხდა iPhone-ის და ზოგადად Apple-ის სამყარო. რა მაინტერესებდა? ის კითხვა რაც დასვა, ანა, არის თუ არა ერთ-ერთი კონკურენტული უპირატესობა, რაც iStyle-ს სხვა კომპანიებისგან გამოარჩევს, იმიტომ რომ ეს არ მქონდა მე გაგებული, რომ ანუ საერთაშორისო დონეზე შეიძლება რომ იყოს ეს. ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, რადგან თითოეულ მომხმარებელს აინტერესებს საგარანტიო პირობები. მას შემდეგ რაც გავაფორმეთ ხელშეკრულება Apple-თან, ჩვენთან უკვე მოქმედებს ოფიციალური გარანტია, Apple-ის შეცვლითი გარანტია, ეს არის როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო გარანტია. ანუ ჩვენთან შეძენილი ნივთი შეგიძლიათ უკვე გადაცვალოთ სრულად ახალში ქარხნილ შემთხვევაში საზღვარგარეთაც. ყოფილა უკვე შემთხვევები ჩვენი მომხმარებელი მაგალითად ამასთან წასვლან გერმანიაში და იქ შეუცვლიათ ნივთი სრულად ახლით. ეს ოფიციალური გარანტია Apple-ის გულისხმობს იმას, რომ 10 წლის განმავლობაში, თუნდაც 365 დღეს, რომ აღმოაჩინოთ წუნი ჩვენთან შეძენილ ნივთში, Apple-ის ოფიციალური სერვისი თვითონ შეგიძლიათ მას სრულად ახლით. ანუ ესეთ შემთხვევაში ტექნიკა კი არ ექვემდებარება შეკეთებას, არამედ იცვლება სრულად ახლით. ეს ძალიან კარგი კონკურენტული უპირატესობაა. შეხება იმ რჩევებს, რომელიც Apple-ის ოფისმა ამ შემთხვევაში iStyle-ს მისცა, მათ შორის დიზაინთან დაკავშირებით, იმიტომ რომ Apple-ის სივრცეები ძალიან განსხვავდება ზოგადად ნებისმიერ ქვეყანაში სხვა ტექნიკის მაღაზიებისგან, მინიმალისტური, ძალიან თეთრ გარემოში და კონკრეტული თავად ტექნიკის წინ წამოწევით. თქვენ შემთხვევაში რა ცვლილებები, რა რეკომენდაციები იყო? ძირითადი რეკომენდაცია შეეხებოდა merchandising-ის ცვლილებას, ან თაროებზე პროდუქციის სწორ განლაგებას. შემდეგ შემოვიტანეთ ხის ფაქტურა, რაც Apple-ის თორებისთვის დამახასიათებელია, თეთრი ფერი, როგორც აღნიშნეთ. შევიძლიათ ძვირადღირებული light box-ები, რაც უფრო ალამაზებს ჩვენს მაღაზიას და მაღაზიის შიდა იერსახე შეიცვალა, რასაც ეს აუცილებელი პირობა იყო, იმისათვის რომ თუნდაც პარტნიორობა ჩამოყალიბებულიყო? კი, Apple-ს აქვს გარკვეული რეკომენდაციები, რომელთა შესრულება აუცილებელია იმისათვის, რომ კომპანიას და Apple-ს შორის მოხდეს პარტნიორული ურთიერთობა. მოხმარებელი რამდენად ამჩნევს, ან რამდენად აღიქვავს ამ ყველაფერს, თქვენ უკეთ გეცოდინებათ ერთი კონკრეტული ლოკაციიდან გამომდინარე, როგორი არის მათი რეაქცია? სხვათა შორის ან ძალიან ბევრი მოხმარებელი ამჩნევს იმას, რომ ჩვენი ფილიალი შეიცვალა, ძალიან ბევრს მოსწონს ეგ ცვლილება და უფრო ნათელი გახდა ჩვენი მაღაზიაც, ჩვენს კმაყოფილები ვართ. შემოგარებით ძალიან ხართ უკმაყოფილება. რა არის ძირითადი ინტერესის საგანე? ინტერესდებიან მომხმარებლები ამ არაჩვეულებრივ სივრცეში? ანუ ყველაზე დიდი მოთხოვნა არის რა თქმა უნდა iPhone 10-ზე, რადგან ყველაზე ჩამოყალიბდა საზოგადოება 10-ია, 6-ია, ანუ აი სხვათა შორის ჯერჯერობით X-ია, ვისაც უნდა X-ია, ვისაც უნდა 10-ია. ჯერჯერობით მიძლებს ჩემნაირ არანორმალურს და
ელოდებით ახალ მოდელს, ხო? ო, ნუ ახლა სექტემბრის თვე ისეთი ახალი წელია. აი iPhone-ისთვის ასე. გასტუმრებით. აუცილებლად. ბრძანეთ ნინო უკვე. ხო, ანუ მომხმარებელი რო შემინდეს, რა თქმა უნდა, უფრო აინტერესებს განახლებული მოდელები მობილურის, როგორც არის iPhone 8, 8 Plus და 10. რა თქმა უნდა, ყველას ვუწევთ რეკომენდაციას შეიძინონ ეს ნივთი, ეს პროდუქცია. თან გარანტიის პირობები, რადგან არის გაუმჯობესებული, ყველას მოსწონს, რა თქმა უნდა, რომ საქართველოში მაღაზიების გარანტია და ზოგადად საერთაშორისო მომხმარებელს ეს მოსწონს და რა თქმა უნდა, ყოფილია. ამ სიუჟეტისას, როდესაც მას უსმენდი თქვენთან ერთად, ყველა ფიქრობს, რომ ნებისმიერი აქსესუარი, რომელიც Apple-ს ჭირდება, ვიცით, რომ ის განსაკუთრებული, თქვათ, ხარისხით გამოირჩევა, მაგრამ ფასით შესაბამისი აქვს და მაღაზიაში არ უნდა ვიყიდოთ მაგალითად ისეთი кейსები, რომელთაც ტელეფონის გარკვეულ დაცვას ვახორციელებთ. ფასები, რომელიც შენ დაასახელე ამ სიუჟეტში, ამ მითში ვერ ჯდება. რეალურად რასთან გვაქვს საქმე და რამდენად არის აქსესუარებიც ოფიციალური წარმომადგენლობისგან და მოთხოვნისას რაზე არის ინტერესი. მაგრამ მაინც ანუ ყველა შემთხვევაში, როდესაც მობილურს იძენთ, ვურჩევთ, რომ შეიძინონ აქსესუარები, რადგან ვიზუალურ ნაკლეს შემთხვევაში შეიძლება ტელეფონი არ შეიცვალოს ახლით. მაგიტომაც ჯობია, რა თქმა უნდა, რომ დაიცვათ ყველა კუთხიდან, ასე რომ ვთქვათ, ბრონი და кейსი აუცილებელია შენი ძენისთვის. ამის გარდა, ანუ ყველას ვურჩევთ, რომ პროგრამული მომსახურებითაც ისარგებლონ. რადგან ერთი მახასიათებელი აქვს ახალ iPhone-ებს, თუ რეალურად არასწორად გააკეთა მომხმარებელმა ავტორიზაცია და ავიწყდა პაროლი ან მსგავსი შემთხვევა მოხდა, რეალურად დაიბლოკება ტელეფონი და ძალიან ცუდ დღეს შეიძლება აღმოჩნდეს. ამიტომ მე მგონი თქვენთან არის სერვისი, რომელიც ყიდვის დროს ამავე მომსახურებაში, თქვათ, შევა, იმიტომ რომ ბევრი შემთხვევა მქონია, როდესაც რეალურად ახალი ტელეფონი აღმოჩნდა, რომ ფუნქციას კარგავს. კი, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ჩვენთან iCloud-ის შექმნა, ამის გარდა პროგრამების ჩაწერაც. ყავს პროგრამული კონსულტანტი, რომელიც დაეხმარება, რა თქმა უნდა, ნებისმიერ მომხმარებელს. ეს ფასიანი მომსახურებაა? გვაქვს აქციები, ხანდახან შეგვიძლია ვაჩუქოთ ეს პროგრამული მომსახურება, აქციის გარეშე ფასიანია. თვითონ ავტორიზაცია დავამატებთ ტელეფონის გააქტიურება, რა თქმა უნდა, უფასო არის. iCloud-ის შექმნა უკვე თვითონ მომხმარებლის სურვილზეა დამოკიდებული და ესეთ შემთხვევაში ვუქმნით სრული სტანდარტების დაცვით, ვადათ მომხმარებელს იმ ანკეტას, რომლის მიხედვითაც არის შევსებული ზუსტად ეს iCloud-ი. დავიწყების შემთხვევაში ეს ანკეტა მუდამ თან ექნება მომხმარებელს, შესაბამისად შეძლებს კითხვების აღდგენას და საკუთარი ტელეფონის გადარჩენას, ასე რომ ვთქვათ. iPhone-ის ყოველწლიურ ახალ წელზე, ქრისმასზე, რაც გინდა დავარქვათ და მანამდეც და მერეც კომუნიკაცია სათავო ოფისთან რა საშუალებას გაძლევთ რამდენად განახლდება ეს ყველაფერი ჩვენ ვიცით რომ ახალ მოდელს უნდა ველოდოთ სექტემბრის დასაწყისში ნუ პირველ დეკადაში ასე ვთქვათ მაგრამ რა ხდება როცა ორი უდიუტირ შორის მიდის ურთიერთობა აი რამდენად ხშირად გაძლევენ ამ სხვადასხვა რეკომენდაციებს რომელიც ნაწილი სავალდებულოდ გასათვალისწინებელი გაქვთ და ნაწილი ნუ თქვენი გადასაწყვეტია ქართულ რეალობაზე მოსარგები მაინც ხო ჩვენ შემთხვევაში ფაქტია რომ ამერიკულს ძალიან დაემსგავსა არა მარტო ამერიკულს ევროპულ ქვეყნებში რაც არის რაც მე ვნახე ახლა სიუჟეტიდან გამომდინარე კადრები თქვენი გარემო მთლიანად ასე ვთქვათ მოარგეს გავიდნენ რაღაც სტანდარტზე თუ ეს მაინც უცვალებადია როგორც კომპანიას ახასიათებს Apple-ს აქვს მუდმივი სტანდარტი რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ნებისმიერი კომპანია რათა მოახდინოს თანამშრომლობა Apple-თან აღსანიშნავია ისიც რომ Apple ჯერ ელოდება ამ სტანდარტების შემუშავებას კომპანიისგან და უკვე შემდეგ იწყებს მასთან თანამშრომლობას ანუ ჩვენ შემთხვევაში სტანდარტები შესრულებულია და ამიერიდან უკვე თანამშრომლობთ Apple-თან. რაც შეეხება პროდუქციის მოწოდებას, ჩვენ შემთხვევაში ეს ძალიან სწრაფად ხდება, ახალი პროდუქციის გამოსვლისთანავე უკვე ჩვენ თვითონ გვიკავშირდება Apple-ის ოფისი, წარმომადგენლობა და გვაწვდიან უკვე თვითონ Apple-თან გვაწვდიან ტელეფონებს. აგრეთვე ეს ჩემი iPad-ი არის, ეს მოვიტანე თვალსაჩინოებისთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ქართულ რეალობაში მოხდა ესეთი რამ, რომ ზოგიერთი ბრენდული კომპანიაც კი ყიდის iPhone-ს, რომელიც არ შეესაბამება Apple-ის სტანდარტებს და მინდა დაამახსნათ, როგორ შეიძლება რომ თქვენს და მომხმარებელმაც გაიგოს ამის შესახებ. მაგალითად, ახლა გახშირდა ეგრეთ წოდებული refurbished ვერსიების გაყიდვა, ზუსტად იგივე ფასად, რა ფასადაც იყიდება Apple-ის ოფიციალური iPhone. Refurbished ვერსია რას ნიშნავს? ეს არის ტელეფონი, რომელიც იქამდე ქონდა
გამოყენებული მომხმარებელს ქარხნული წუნის შემდეგ ის დაბრუნდა Apple-ის კომპანიაში, შეკეთდა და თავიდან იყიდება. ამიტომაც მომხმარებლებს ვურჩევთ, რომ დააკვირდნენ აქ მოდელის შტრიქ-კოდების ზემოთ რო არის მოდელი, უნდა იწყებოდეს აუცილებლად M100-ზე. ანუ აი აქ შტრიქ-კოდების თავზე უნდა იწყებოდეს ეს M-ით უნდა იწყებოდეს აუცილებლად. იმას ნიშნავს, რომ ის არ იყო არასდროს დაზიანებული და შეკეთებული. კი, და არავის არასოდეს არ გამოუყენებია ეს ტელეფონი. არის სრულიად ახალი და ისარგებლებთ Apple-ის ოფიციალურ გარანტიით. აუცილებლად მიაქციეთ ამას ყურადღებას, იმიტომ რომ ეხება არა მხოლოდ iPhone-ს, არამედ Apple-ის ნებისმიერ სხვა ტექნიკასაც. და იგივე ანალოგიურად ყველაფერზე იქნება ეს iPad-ი, საათი, ნებისმიერი უნდა იყოს. M-ით უნდა იწყებოდეს აუცილებლად მოდელის დასახელებაში. მეგობრებო, ყველაზე გარდა იმისა, რომ ძალიან საინტერესო საუბარი იყო, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში უკვე იხილავთ BMG-ის გვერდზე, როგორც ვიდეო, ასევე ამის ტექსტუალურ ვერსიას, მთავარი რჩევა, რაც iStyle-ისგან მომდინარეობს და მისი მენეჯერებისგან, კარგად დააკვირდით შტრიქ-კოდების თავზე თუ გსურთ. ცხადია, ორიგინალის გარდა ტექნიკური წუნის გარეშე შეიძინოთ, M-ით უნდა დაიწყოს ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ნივთი, რომელსაც თქვენ შეიძენთ, ეს არის უკვე გარანტია იმისა, რომ არ იყო შეკეთებული, არ იყო დაბრუნებული და შემდგომ არ არის კვლავ თქვათ გასაღებული თქვენზე. ძალიან დიდი მადლობა არჩევისთვის. ესეთ ინფორმაციას სულ ვაწვდით ჩვენს მომხმარებლებს. და უნდა მოგვაწოდოთ და ყოველთვის ვცადოთ ეს ყველაფერი, რომ ესეთ ფართო მაყურებელმა ნახოს განსაკუთრებით პირველი საშუალებით. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. წარმატებები. ნინო მელაძეს მადლობა და ეკატერინე ნანავას, კომპანია iStyle იყო ჩვენთან ერთად. გავიდეთ რეკლამაზე, გავაცილებთ სტუმრებს და მალე დაგიბრუნდებით უკვე ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეებით. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კანონმდებლების წინაშე მოხსენებით წარს გაყობა გონეტაძის ანგარიშის აქცენტები რამდენიმე წამში. ამსტერდამში ბლოკჩეინ კონფერენციაზე საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ საკუთრების რეგისტრაციისას გამოყენებული პრაქტიკა განიხილეს. 2029 წლიდან საქართველოში ყველაზე ახალი შენობა თითქმის ნულოვანი ენერგომომხმარების შენობის მოთხოვნებს უნდა აკმაყოფილებდეს. ბიზნესი ახლებით დაბრუნდით საქმიანი დილის ეთერში 2017 წელი დადებითი ტენდენციებით გამოირჩეოდა საგარეო ეკონომიკური აქტიურობის თვალსაზრისით შედეგად მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2016 წელს არსებული მთლიანი შიდა პროდუქტის 12.8%-დან 2017 წელს 8.7%-მდე შემცირდა ამბობს პარლამენტში წლიური ანგარიშის წარდგენისას ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე. ის აღნიშნავს, რომ აბსოლუტურ გამოხატულებაში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 531 მილიონი ამერიკული დოლარით გაუმჯობესდა და 1.3 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. მოქნილი გაცვლითი კურსის და ზოგადად საქართველოს ეკონომიკის გაზრდელი კონკურენტუნარიანობის ფონზე გაიზარდა შემოსავლების საქონლის ექსპორტიდან და განსაკუთრებით ტურიზმიდან. ეს შესაბამისად აისახება როგორც ადგილობრივი კომპანიების, ასევე მათ მიერ დასაქმებული ადამიანების ეკონომიკურ მდგომარეობაზე. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის გაუმჯობესება კი მნიშვნელოვანია მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნების თვალსაზრისითაც, რაც თავისთავად გრძელვადიან საპროცენტო განაკვეთებზე შემცირებაში აისახება. თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ბოლო 10 წლის მანძილზე საშუალოდ მთლიანი შიდა პროდუქტის 12%-ს აღწევდა. 2017 წლის დეფიციტის შემცირება მნიშვნელოვანი სიგნალია უცხოელი ინვესტორების და სარეიტინგო ინსტიტუტებისათვის, განაცხადა გვენეტაძემ. ფასების არასტაბილურობა და ინფლაცია 2017 წელს ეროვნული ბანკისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო. ეს კი უკვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადების ნაწილია. ირაკლი კოვზანაძემ სების ყოველწლიური ანგარიშის შეფასებისას აღნიშნა, რომ ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებელი 2017 წელს 4%-ზე დაიგეგმა, თუმცა წლიურმა საშუალო დონემ 6.7% შეადგინა, ცალკეულ თვეებში კი 7%-საც აჭარბებდა. გასაგებია, რომ ეროვნული ბანკი ორიენტირებულია საშუალოვადიან პერსპექტივებზე და რეაგირებები ეკონომიკური თვალსაზრისით ადეკვატური იყო, მაგრამ მინდა გაითვალისწინოთ, რომ ინფლაცია პირდაპირ ურტყამს მოქალაქეების ჯიბეს და მათ ყოველდღიურობას. ეს ყველაფერი კი მოსახლეობის ფართო ფენებს, განსაკუთრებით კი მის ყველაზე მოწყვლად ჯგუფებს ეხება. ვფიქრობ, რომ ეროვნული ბანკის უფრო ოპერატიული და ქმედითი ნაბიჯები უნდა იყოს გადადგმული, აღნიშნავს კოვზანაძე, თუმცა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ გამოსვლაში ისიც თქვა, რომ მიმდინარე წელს წლიური ინფლაციური წნეხი მნიშვნელოვნად შესუსტდა და მაისში მან 2.5% შეადგინა.
ჩვენი ეკონომიკის გამოწვევა კვლავ მაღალი დოლარიზაცია. ესეც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კოპაგონეტაძის საპარლამენტო სიტყვით გამოსვლის ამონარიდია. აღნიშნავს, რომ დოლარიზაციის შემცირების კუთხით 2017 წელს მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა. გვაქვს შედეგები, თუმცა კარგად გვესმის, რომ დოლარიზაციის შემცირება ხანგრძლივი პროცესია და პროცესები გაგრძელდება. მანამ სანამ სასურველ შედეგს არ მივიღებთ. ცეცხლი უნდა ემსახურებოდეს მსესხებლის მდგომარეობის გაუმჯობესებას, ამიტომ მნიშვნელოვანი იყო ცვლილებები, რომლის მიხედვითაც რეგულაციაში მოექცა არასაბანკო საფინანსო სექტორი, აღნიშნავს კოპაგონეტაძე. საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტოს მიერ საკუთრების რეგისტრაციისას ბლოკჩეინის ტექნოლოგიის გამოყენების გამოცდილება ამსტერდამში გამართულ ბლოკჩეინის კონფერენციაზე ბლოკჩეინ ექსპო Europe 2018-ზე განიხილეს. მოხსენება პანელურ სესიაზე საჯარო რეესტრის პროექტების მართვის და გაყიდვების სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელმა მარიამ ტურაშვილმა წარადგინა. კონფერენციის მონაწილეებს უძრავი ქონების რეგისტრაციაში ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამოყენების მიმართულებით საჯარო რეესტრის გამოცდილება, შესაძლებლობები და გამოწვევები გააცნეს. საუბარი შეეხებოდა ასევე უძრავი ქონების ტრანზაქციებში სმარტ კონტრაქტების დანერგვას, ბლოკჩეინის საშუალებით თაღლითობის რისკების კიდევ უფრო შემცირებას, მესამე მხარის დადასტურების გარეშე მყისიერი ტრანზაქციის განხორციელების შესაძლებლობას და სხვა კიდევ არაერთ საკითხს. ტურაშვილი აღნიშნავს, რომ ბოლო მონაცემებით ბლოკჩეინ ბაზაში 1,310,000-ზე მეტი ამონაწერის შესახებ არის ინფორმაცია გაგზავნილი. მთავრობამ პარლამენტს დასამტკიცებლად შენობების ენერგოეფექტიანობის შესახებ კანონი გადაუგზავნა. დოკუმენტში მოცემულია ის ძირითადი მიზნები, რასაც სამშენებლო სექტორმა და უკვე არსებული შენობა-ნაგებობების მფლობელებმა სახელმწიფოს დახმარებით უნდა მიაღწიონ. კანონის მიღების საფუძველი ევროპის ენერგეტიკულ თანამეგობრობაში გაწევრიანება. კანონპროექტის ავტორი კი ეკონომიკის სამინისტროა, რომელიც განმარტავს, რომ შენობის ენერგოეფექტიანობის გაზრდას სათბური გაზების ემისიის შემცირებასთან ერთად სამშენებლო სექტორში დასაქმებულთა რაოდენობის ზრდა, ტექნოლოგიების განვითარება, ჰაერის, წყლის და მიწის დაბინძურების შემცირება, ენერგიის მოხმარებაზე, გადასახადების შემცირება და სხვა დადებითი გვერდითი ეფექტები ექნება. ერთ-ერთი მთავარი სიახლე კი, რასაც კანონპროექტი ითვალისწინებს, ეს შენობების ენერგოეფექტიანობის სერტიფიცირება შეეხება, რაც სავალდებულო იქნება ახალი შენობებისათვის, არსებული შენობებისათვის, რომელიც იყიდება ან ქირავდება, ასევე საჯარო დაწესებულებების იმ ნაგებობებისათვის, რომელთა საერთო ფართიც 500 კვადრატულ მეტრს აღემატება და რომელსაც ხშირად გარეშე პირები სტუმრობენ. ხოლო 2023 წლის 30 ივნისიდან უკვე იმ შენობებისათვის, რომელთა საერთო ფართიც 250 კვადრატული მეტრის ფართზე მეტია, შესაბამისად მათაც მოუწევთ ამ კრიტერიუმების დაკმაყოფილება. შენობების ენერგოეფექტიანობის შესახებ კანონის პროექტი ახალი ცნების თითქმის ნულოვანი ენერგომოხმარებლის დამკვიდრებასაც ითვალისწინებს. თითქმის ნულოვანი ენერგომოხმარების შენობა, რომელსაც გააჩნია ძალიან მაღალი ენერგოეფექტიანობა, ენერგიის თითქმის ნულოვანი ან ძალიან მცირე მოთხოვნილებით არის, რომლის მნიშვნელოვანი ნაწილიც იფარება ადგილზე ან ახლო ტერიტორიაზე წარმოებული განახლებადი ენერგიის წყაროებიდან. ასეთია განმარტება კანონპროექტში. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს გადაწყვეტილებით, რომელიც კანონპროექტის ავტორია, 2029 წლიდან ყველა ახალი შენობა უნდა აკმაყოფილებდეს სწორედ ნულოვანი ენერგომოხმარების შენობის მოთხოვნებს. 2027 წლიდან კი ეს რეგულაცია საჯარო დაწესებულებების შენობებზე გავრცელდება. CNBC-ის ინფორმაციით, Amazon-ი ეძებს მეწარმეებს, რომლებიც მიწოდების სერვისს უზრუნველყოფენ. კომპანიას სურს პარტნიორმა მეწარმეებმა ლოკალური ბიზნესები წამოიწყონ. Amazon-ის საკუთრებაში 100-მდე საწყობი თვითმფრინავები და მანქანები ამჟამად კი კომპანია ახალ გეგმაზე მუშაობს, რაც მომხმარებლებისათვის პროდუქტის მიტანის პროცესს გაამარტივებს. ამ პროგრამის ფარგლებში მეწარმეებს შეეძლებათ დაიწყონ ბიზნესი Amazon-ის დახმარებით. დაასაქმონ 40-მდე თანამშრომელი და წამოიწყონ მიტანის და ტრანსპორტირების სერვისი. ინვესტიციის მინიმალური ზღვარი კი $10,000 იქნება. Amazon-ის გამოთვლებით ინვესტორების წლიური შემოსავალი დაახლოებით $300,000 მიაღწევს. მიწოდების ახალი სერვისი კი მეწარმეებს საშუალებას მისცემს უკეთ აკონტროლონ როგორც ხარჯები, ასევე მიწოდების სერვისის ხარისხი. მოგეთ ბიზნესი დაინტერესებულთათვის არაჩვეულებრივი შეთავაზება და იქამდე დღეს არსებული ბიზნესების კიდევ ერთ ამბავზე უნდა გაგიზიაროთ ინფორმაცია. მთაწმინდის ნახანძრალი ფერდობის აღდგენის პირველი ეტაპი წარმატებით დასრულდა. გამწვანების აქცია კიდევ ერთხელ გაიმართა, რომელშიც მონაწილეობაც მთაწმინდის პარკის და დიოს თანამშრომლებმა, ასევე საქართველოს საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებმა მიიღეს. დანარჩენს უკვე ლევან თაღიაშვილი მოგეყვება სიუჟეტში. ეს 2017 წელია. მთაწმინდის მთაზე გაჩენილი ხანძარი, რომელმაც ერთი მთლიანი ფერდობი შეიწირა.
დღეს მისი აქტიურად განახლება მიმდინარეობს. M-კვადრატი უძრავმა ქონებამ მთაწმინდის რეაბილიტაციის პირველი ეტაპის დასრულების შემდეგ გამწონების აქციაც გამართა, რომელიც ტერიტორიაზე ბუჩქების დარგვას ითვალისწინებდა. მასში მონაწილეობა მთაწმინდის პარკის ადმინისტრაციისა და დიოს თანამშრომლებმა, ასევე საქართველოს საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტებმაც მიიღეს. გარემოზე ზრუნვა ჩვენი კომპანიის M-კვადრატის ერთ-ერთი უმთავრესი სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებაა. ჩვენ შარშან დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა. კომპანიამ 200,000 ლარი გამოყო მთაწმინდის გამწვანება გატყევების მიზნით. პირველი ეტაპი დასრულდა, რაც ძალიან სასიხარულოა. ეს გულისხმობს 100,000 ხემცენარის ჩარგვას, ბილიკების და ტერასების მოწყობას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სარწყავი სისტემის ესე ვთქვათ გაკეთებას. კომპანია დიო სიამოვნებით ჩაერთო M-კვადრატის მიერ გამწვანეს პროექტში. ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი პროექტია და ჩვენ კომპანია დიო მუდმივად მზად ვართ მსგავსი ტიპის მწვანე აქტივობებს მხარს ვუჭერთ და ჩავერთვებით მუდმივად. ვფიქრობ, კარგი იქნება სხვა კერძო სექტორის თუ ჩაერთვება მსგავსი ტიპის კამპანიაში და ამ მწვანე ფერდობის განწონებას უფრო სწრაფად ერთობლივი ძალებით შევასრულებთ. M-კვადრატი უძრავი ქონების მიერ დაფინანსებული მთაწმინდის ფერდობის აღდგენა გატყევების პროექტის პირველი ეტაპი 26,000 კვადრატული მეტრის ფართობის ტერიტორიაზე ტერასებისა და ბილიკების მოწყობას, ასევე 8 სახეობის 3,000 ხემცენარის ჩარგვასა და წერტილოვანი სარწყავი სისტემის დამონტაჟებას მოიცავდა. როგორც მოგიხსენებათ, დღეს დასრულდა პირველი ეტაპი პროექტისა, რომელიც ითვალისწინებდა მთაწმინდის ნახანძრალი ფერდის აღდგენას. აღნიშნული პროექტი მთლიანად განხორციელდა კომპანია M-კვადრატის დაფინანსებით. აღნიშნული პროექტის შემუშავებაში გარემოსდაცვის საქალაქო სამსახური აქტიურად იყო ჩართული, როგორც ჩვენი ეროვნული ბოტანიკური ბაღი, რომლის მიერაც არის შედგენილი კონკრეტულად აღდგენის და განაშენიანების პროექტი და ეს არის ძალიან ნათელი მაგალითი კიდევ ერთი იმისა, თუ როგორ შეიძლება ბიზნესმა აქტიურად მიიღოს მონაწილეობა ქალაქში არსებული მდგომარეობის გაუმჯობესებაში. მთაწმინდის ნახანძრალი ფერდობის აღდგენა გატყევების პროექტის მიზანი აღნიშნულ ტერიტორიაზე ბიომრავალფეროვანი და თვითგანახლებადი გარემოს შექმნაა. სწორედ ამიტომაც აღნიშნულმა პროექტმა წლის მთავარი CSR ჯილდო მოიპოვა. როგორ გაუადვილოთ ადამიანებს საკუთარ და სხვების ჯანმრთელობაზე ზრუნვა. ამაზე ავერსმა იზრუნა, პასუხიც მოიძია და გარკვეულწილად საქველმოქმედო მისიის ფარგლებში პროექტი დედების კლუბის დაიწყო. რაც გულისხმობს ის ამ დეტალებს შემზე უკეთ თავად მისი შემქმნელები მოგვიყვებიან. დღეს მასპინძლობთ ლარი ბრეგვაძეს, ავერსი ფარმას რეკლამის და პიარის დეპარტამენტის უფროსს და ქეთი მელაძეს, ავერსი ფარმას მარკეტინგის დირექტორს. მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისათვის. შედგა თქვენს მობრძანებასთან დაკავშირებით. ვალი თან სიახლეებით მაგრამ იცი რა არის, იდეაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ცოტა განსხვავებულად რომ დავიწყოთ საუბარი ადამიანებზე, ვინც ამ ყველაფერს ქმნიან, სანამ გადავალთ დედების კლუბზე, აქციებზე და ესეთ თემებზე, მაქვს ისეთი კითხვა ლალისთან, რომ ამ ყველაფერს უკან დგანან ადამიანები, პროფესიონალები, ბიზნესის უკან არიან ფარმაცევტები, ბიზნესის უკან არიან პროფესიონალები დარგის, რომლებიც საბოლოო პროდუქტის შექმნაში და გვეხმარებიან ჩვენს აი იმისოთ, რომ ჩვენ მე ეს უკვე ჩვენს მომხმარებლებს და ფართო აუდიტორიას გავცეთ. ვისთან გვაქვს საქმე? მე მინდა ამ პერსონალებზე ცოტა მეტი ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეს ისეთი სათუო კატეგორია გახდა რა. კი, ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანები არიან ჩვენი ფარმაცევტები. და ისინი სანამ მოხვდებიან ჩვენ სააფთიაქო ქსელში, მანამდე გადიან ძალიან დიდ საგამოცდო სისტემას, ტრენინგებს და ამ გამოცდების შედეგად ხვდებიან ჩვენს სააფთიაქო ქსელში სტაჟიორის ამპლუაში, შემდეგ ისევ გადიან სწავლებას და ძალიან ბევრი შრომის შემდეგ ჩამოყალიბდებიან, ასე ვთქვათ, პროფესიონალებად და წარსდგებიან უკვე ჩვენ სააფთიაქო ქსელში, როგორც ფარმაცევტი. ფარმაცევტი არის ძალიან მნიშვნელოვანი პროფესია, იმიტომ რომ ჩვენ ვანდობთ მათ ჯანმრთელობას. ძალიან ხშირია ესეთი შემთხვევები, როდესაც მომხმარებელი მიდის და რჩევის სახით უნდა კითხოს, თქვა სხვადასხვა გაციების, ტკივილგამაყუჩებელი ან რამე სხვა და ის უნდა დახვდეს პროფესიონალურად მომზადებული და მან უნდა იცოდეს ყველა მედიკამენტის შესახებ ინფორმაცია. ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, ავერსი ზრუნავს, ჩვენ ყოველ კვირეული სწავლება გვაქვს, მუდმივ მოქმედი სწავლების რეჟიმი გვაქვს და გარდა ამისა, ეს სწავლების შემდეგ ჩვენი ფარმაცევტები აბარებენ წელიწადში ორჯერ გამოცდას, რომ მიიღონ თუ არ აქვთ მათ მაღალი შეფასება, ისინი ვეღარ დაბრუნდებიან ჩვენ სააფთიაქო ქსელში, ფარმაცევტის ამპლუაში, ასე ვთქვათ. ერთად როგორც ვიცი, ანუ მომხმარებელთა პოზიციები ხშირად არის განხილვადი მათ
შორის მათ თქვათ ურთიერთობაში და ასე შემდეგ. რა არის ხოლმე ძირითადი კრიტერიუმები, რომლითაც ამ გადაწყვეტილებას იღებთ? რა თქმა უნდა, ჩვენ პროფესიონალური კუთხით, ანუ ფარმაკოლოგიაში ხდება მათი გამოცდა, სწავლების შეფასება, ასევე ჩვენს მომხმარებელთან ურთიერთობის სპეციალური ფსიქოლოგი ყავს, რომელიც მომხმარებელთან ურთიერთობას ასწავლის, ამ მიმართულებითაც ხდება, სწორედ ამ ერთობლივი თავისი პროფესიონალური კუთხით, ანუ ფარმაკოლოგიაში აბარებენ, ასევე მომხმარებელთან ურთიერთობის კუთხითაც ერთობლივად ხდება შეჯამება, ჩვენ გარკვეული კრიტერიუმები გვაქვს და უნდა მიიღოს აუცილებლად ჩვენმა ფარმაცევტმა 80-დან მაღალი შეფასება და სწორედ ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ამას, ასე რომ ჩვენ სააფთიაქო ქსელში, ავერსის სააფთიაქო ქსელში სხვათა შორის ავერსმა დაიმსახურა და ჩვენმა ფარმაცევტებმა და მადლობა მათ ამისთვის, რომ არიან ყველაზე პროფესიონალი ფარმაცევტები და იმიტომ რომ მოდის მომხმარებელი გარკვეული კითხვით მას უნდა დახვდეს საკმაოდ მაღალი დონის პროფესიონალი ფარმაცევტი. ეს ადამიანები არიან თანამონაწილეები ყველა იმ აქციის, ყველა იმ თქვათ შეთავაზების, რომელიც მომხმარებელთა რომ არ არის პრინციპში სააფთიაქო ბიზნესი, ის ბიზნესი, რომელთაც ესე უბრალოდ მარკეტინგზე გათვლილია, თქვათ გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, და როცა საუბრობ დახმარების გაწევაზე და დახმარების აღმოჩენაზე. წეგან ვახსენე ის კონკრეტული გადაწყვეტა, რომელიც ავერსმა შესთავაზა ამ ზაფხულისთვის მომხმარებელს. რას გულისხმობს დედების კლუბი, რას გულისხმობთ, ანუ როგორ ეხმარება, როგორ შეიძლება რომ ვიღაცებს გაუმარტივოთ ცხოვრება ამ ნაწილში გარკვეული აქციის თუ რაღაც შეთავაზების გამოცხადება. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ტრადიციულად მადლობას მოგიხდით სტუდიაში მოწვევისთვის, მე და ლალის ისე მოგვეწონა თქვენს ეთერში ყოფნა, რომ მრავალი საინტერესო გავაგრძელებთ ერთად გიჟონო, მრავალი საინტერესო სიახლე ჩვენც ხშირად გეწევით, თუ რა თქმა უნდა, ჩვენი ინტერესები ერთმანეთს დაემთხვევა. ხა მოგესალმებით დედების კლუბის შესახებ, ხო, რას გულისხმობს ეს, რა პროექტია და დაუშვათ რა იყო მისი შექმნის არსი. მოვიტანე კიდევაც ბარათი, ეს არის დედების კლუბის წევრებისთვის ბარათი, დედების ბარათი. ხა რა უპირატესობა აქვს ამ ბარათს? თქვენ გააგრძელებთ მე დიახ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ლალიმ წინასტუმრობისას ახსენა, რომ ჩვენ გვაქვს მტრედი ბარათი. ხო, ამდენი ბარათი რა კი ბატონო, ხო გეტყვით, მტრედი ბარათზე, როგორც იცით, უკვე ქულებიც გროვდება და ასევე გარკვეულ ფასდაკლებას იღებს მომხმარებელი, ხო. ეხლა გადავიდეთ დედის ბარათზე. დედის ბარათი მინდა გითხრათ, რომ სრულიად ინტეგრირებულია მტრედ ბარათთან, ანუ დედის ბარათის გატარებით, როდესაც მომხმარებელს მტრედი ბარათიც აქვს, ხო, მტრედი ბარათზე ისევ უგროვდება ქულები, საკმარისია მხოლოდ დედის ბარათი გაატაროს მომხმარებელმა, მტრედზე ქულები უგროვდება, იღებს ფასდაკლებას, მაგრამ დედის ბარათით კიდევ იღებს დამატებით ფასდაკლებას. მომხმარებელი გარდა ამისა რამ ფასის გადახდა შემდეგ შეიძლება მიიღოს რაღაც გარკვეული ოდენობის პროდუქცია უნდა შეიძინოს და ნებისმიერ მომხმარებელს, რომელიც არის დედა, შეუძლია მიბრძანდეს ჩვენ აფთიაქში და აიღოს ეს ბარათი. დიახ, ანუ ეს არის ბარათი, რომლითაც იღებს კიდევ დამატებით ფასდაკლებას, ასევე გარკვეულ პოზიციებზე. აქცენტი თქვენი მომხმარებლის ამ სეგმენტზე მაინც ეხა და ამ ფორმით. მე ხარ გაგვიკეთებია პროექტი დავიწყეთ 2017 წლის 1 დეკემბრიდან, გავაკეთეთ აქცენტი, იმიტომ რომ დედებს ხშირად უწევთ ეს საბავშვო პროდუქცია, ეს იქნება კვება, მოვლა, ჰიგიენა და მათ ძალიან დიდი თანხების გადახდა უწევთ. ამიტომ ჩვენ გარკვეული შეღავათები გავაკეთეთ დედებისთვის, რომ მათთვის სასურველი პროდუქციის შეძენა გეტყვით ამაზეც მიიღებენ. მამას შეუძლია ისარგებლოს თავისი მეუღლის ბარათი, იყო ამის შესახებ, ანუ მომხმარებლის სურვილი, რომ რადგან დედა ხშირად ვერ გამოდის სახლიდან, ვერ ტოვებს ბავშვს და მამას უწევს პროდუქცია იყიდოს ბავშვისთვის. ამიტომ მამა თუ წარადგენს თავისი მეუღლის ბარათს, ჩვენ ამ შემთხვევაში ვუკეთებ ფასდაკლებას. მაგრამ მამებს არ ექნებათ საკუთარი ბარათი. მომავალში გავითვალისწინებთ აუცილებლად. კიდევ ვიტყვი, ხო, ორი სიტყვით. გადასარევი. მე მტრედი. მარკა მიარო სიმართლე. დედების ბარათი. არა, ნუ აქვს სამაგეროთ მეტი ბენეფიტი აქვს, იმიტომ რომ რა სხვაობა? ანუ ის დამატებითი რაც ახსენეთ, ეს მნიშვნელოვანია იცოდეს მომხმარებელმა, ის დამატებითი ბენეფიტები, რაც აქვს დედების ბარათს განსხვავებით მტრედი ბარათისგან. კი ბატონო, გეტყვით, ანუ დამატებითი ფასდაკლება, განისაზღვრება
კონკრეტულ პერიოდში რა თანხის შენაძენსაც აკეთებს მომხმარებელი, იქიდან უგროვდება და კიდევ უფრო, ანუ რაც მეტი აქვს დაუშვათ გარკვეულ პერიოდში შენაძენი მომხმარებელი, მით მეტი დამატებითი ფასდაკლება გარდა მტრედი ბარათისა, დედიბის ბარათის მფლობელს. გარდა ამისა, გვაქვს კიდევ სპეცშეთავაზებები მომხმარებლისთვის, ეს დამატებითი ფასდაკლება სხვა არის, მაგრამ კიდევ უფრო კონკრეტულ პროდუქციაზე გვაქვს სპეცშეთავაზებები ამ კონკრეტულად ბარათის გატარებისას და გარდა ამისა, ახლა დავამატეთ ჩვენ ისეთი მედიკამენტებზე გვაქვს კიდევ სპეცფასები, სპეცდაბალი ფასები, რომლებიც ხშირად ჭირდებათ დედებს ბავშვებისთვის სხვადასხვა სიტუაციებში, ეს იქნება შებერილობა, სიცხის დამწევის საშუალებები, ვიტამინები და სხვა. ყველა ამ დაწვრილებითი ინფორმაციისათვის ჩვენ გვაქვს ვებგვერდზე, დიახ, ეს არის დედების კლუბი G, რომელზეც შეუძლიათ აბსოლუტურად მიიღონ დაწვრილებითი ინფორმაცია. კიდევ დავამატებ ერთსაც, დედების კლუბის მფლობელებს ჩვენს ავერსის კლინიკის ზოგიერთ ფილიალებში აქვთ კონკრეტული ფასდაკლებები, ასევე უფასო კონსულტაციები აქვთ გინეკოლოგთან და თერაპევტთან. ამის შესახებაც არის ინფორმაცია ჩვენს ვებგვერდზე და აქაც შეუძლიათ ნახოთ. მაგრამ არ არის მხოლოდ სიახლეები დედებისთვის და დედების ბარათების მფლობელებისათვის. ივლისს უკვე მივხვდით ახლობით როგორ ხდება ხოლმე სიახლეების შეთავაზება, მიხედავთ რომ ამდენი არის და ასეთი მოცულობით გვთავაზობთ ამ ინფორმაციას. ივლისიდან კიდევ ახალი უნდა ამოქმედეს, აქციაზე შეთავაზებას გულისხმობ და ეს რა იქნება წინასწარ გითხრათ მე რომ რამდენიმე დღე დარჩა. კი ბატონო, გეტყვით, 1 ივლისიდან ჩვენ ვიწყებთ აქციას ჩვენს ექსკლუზიურ კოსმეტიკურ ჰიგიენის მოვლის საშუალებებზე. და აქვე გავაჟღერებ იმას, რომ ჩვენ Unicard-თან ერთად გვაქვს ერთობლივი პროექტი, ანუ Unicard-ის მომხმარებელი ქულებს აგროვებს ჩვენ სააფთიაქო ქსელში და Unicard-ის აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩაგვერთო, ანუ რას გულისხმობ, აქციის დროს Unicard-ის გაორმაგებული ქულები დაუგროვდება მომხმარებელს. ანუ ტრედზეც აგროვებს და Unicard-ს. კი ბატონო, ტრედზეც აგროვებს და Unicard-ზე 1 ივლისიდან 31 აგვისტოს ჩათვლით გაორმაგებულ ქულებს დააგროვებს Unicard-ზე. ანუ ეს არ ვიცი როგორ შეიძლება ამდენი ერთდროულად, მაგრამ რამდენად საინტერესო შემოთავაზება და ის მოქმედებს ყველა ფილიალში, რომელიც ყველა ფილიალში და ჩვენი ექსკლუზიურ ბრენდებსაც ჩამოვთვლი, ეს არის აჰავა, დოლივა, მესაუდა, ლაკალუტი, ევოლუდერმი და სხვა მრავალი ევროპული ბრენდები, რომელზეც ფასდაკლებასაც მიიღებს მომხმარებელი და გრძელდება იტალიურ ბრენდებზე ასევე ფასდაკლების. ეს იყო იტალიური ივნისი, მაგრამ რა თქმა უნდა, მესაუდა იტალიურია, კი ბატონო, Il Salone იტალიურია და იმაზე 1 ივლისიდან ახლიდან ვიწყებთ ჩვენ აქციას. ადროს არ თამაშობს იტალია მსოფლიოზე. ყველა მაზალზე უნდა დააჭირო ფეხი. აუცილებლად ხდება. ეჭვი მაქვს რომ ჩვენ ამ სეზონში კიდე შევხვდებით ლალე. კი, აუცილებლად. და ამის მიზეზი მე პირადად ვიცი. ჩვენი ხშირი კომუნიკაციიდან გამომდინარე, თქვენი კონტაქტებიდან გამომდინარე, ჩვენს პროდიუსერებთან და ფაქტია, რომ სეზონიდან გამომდინარე ხდება საკმაოდ სერიოზული შეთავაზებების გაკეთება მომხმარებლისთვის. ასია. ნამდვილად, ეს ზაფხულთან დაკავშირებით და ზოგადად არა მხოლოდ ზაფხულთან, ზოგადად ჩვენ წინამოსვლაზეც ვახსენეთ სეზონი, როდესაც ჩვენ ვცდილობთ რომ შევაჩიოთ ისეთი პროდუქტი სეზონიდან გამომდინარე, რომ საჭიროები და მომხმარებელს რა ჭირდება იმ სეზონზე და შესაბამისად ზაფხულის პერიოდია და ჩვენ ვცდილობთ ზუსტად ზაფხულისთვის საჭირო პროდუქტები შევთავაზოთ ძალიან დაბალფასად 25, 30, 50%-იანი ფასდაკლებებით, ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეთავაზებაა. და მე გავაგრძელებ თუ შეიძლება ჩვენს აფთიაქებთან დაკავშირებით მე ხან ვახსენე ჩვენი ფარმაცევტების პროფესიონალიზმი და არ შემიძლია არ აღვნიშნო ის რომ ჩვენი მომხმარებლის მოსვლა ჩვენს აფთიაქში ძალიან მნიშვნელოვანია და მათ მიერ მოტანილი ვთქვათ რეცეპტორული დანიშნულება, როდესაც ექიმის მიერ არის გამოწერილი, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ექიმის მიერ გამოწერილ რეცეპტურას და შესაბამისად თავაზობს ჩვენი ფარმაცევტი ექიმის მიერ დანიშნულების მიხედვით გარკვეულ პროდუქციას. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენს აფთიაქებში უკვე 1 წელია აფთიაქების მოდერნიზება დაიწყო, აგერ ჩვენ აჩვენეთ კიდევაც ეკრანებზე, რომ ჩვენი აფთიაქები არის განახლებული, გაფართოებული, უფრო ლამაზები ვართ, ასე მგონია, უფრო დიდი ფართობის აფთიაქები გვაქვს და თბილისის მასშტაბით ჩვენ ამ მოდერნიზებას დავასრულებთ
დავასრულებთ წლის ბოლომდე, ხოლო მომავალი წლის 2019 წლის ბოლომდე გვაქვს გეგმაში რომ დავასრულოთ რეგიონებშიც, ასე რომ ჩვენ სრულად ახლებურად და აუცილებლად მივიღებთ ხოლმე აღნიშნებს რა ეტაპზე არის განახლების ამ შემთხვევაში გეგმა. მადლობა სტუმრობისათვის და სიახლეების გაზიარებისთვის. კიდევ ველოდებით ძალიან ბევრ საინტერესოს. ლალი ბრეგვაძეს ავერსი ფარმას რეკლამის და პიარის დეპარტამენტის უფროსს და კეთი მოლაძეს ავერსი ფარმას მარკეტინგის დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა ამ ყველა რჩევიდან გამომდინარე მართალია სიცხესთან დაკავშირებითაც უნდა მიიღოთ ცოტა ინფორმაცია გრძელვადიანი ამინდის პროგრამის, მაგრამ მე დანარჩენზე დაფიქრდებით და გაიზიარებთ ალბათ იმ რჩევებს, რომელიც საქმიანი დილის ეთერში სულ რამდენიმე წუთის წინ მოისმინეთ. რეკლამა გველოდება და დაგებრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ციგნის დროს ვიწყებთ, მაგრამ სანამ ციგნებზე გადავალთ, ერთი სიახლე ჩვენი მაყურებლისათვის და პრინციპში მოკითხვა ქუთაისელებს. სულ რამდენიმე წუთის წინ მიწისძვრა დაფიქსირდა, ეპიცენტრი სწორედ ქუთაისი იყო და მისმა სიმძლავრე 4.3 მეტრით მაგნიტუდას შეადგინა. ოფიციალური ინფორმაციით იყო ორჯერადი ბიძგები. ამასთან დაკავშირებით ჩვენ შევეცდებით, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ საქმიანი დილის მაყურებელს, იყო თუ არა რაიმე სახის ვთქვათ დაზიანება დაფიქსირებული და არის თუ არა პრობლემები. იქამდე კი ციგნის დრო გვაქვს საქმიანი დილის ეთერში. სხვათა შორის სანამ სტუმარს წარვადგენთ და სტუმრებს, ბრიტანეთის საელჩომ ოქსფორდის უნივერსიტეტის მიერ გამოცემული საქართველოსადმი მიძღვნილი წიგნის პრეზენტაციას უმასპინძლა. საქართველოსადმი მიძღვნილი წიგნი Georgia Culture Journey Through the World Cup Collection-ი საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლის იუბილეის ფარგლებში ოქსფორდის უნივერსიტეტმა პირველად გამოსცა. მასზე ისტორიკოსმა ნიკოლოზ ალექსიძემ იმუშავა და გამოცემა TBC ბანკის მხარდაჭერით არის გამოცემული წიგნი. ბოდლიანის ბიბლიოთეკაში დაცულ უორდროპების მდიდარ კოლექციას ეფუძნება. ეს კოლექცია კი შეიცავს წლების მანძილზე ოლივერ და მარჯორი უორდროპების მიერ შეგროვებულ და უნივერსიტეტისათვის გადაცემულ მასალას, მათ შორის უძველეს ქართულ ხელნაწერებს, წიგნებს და საარქივო დოკუმენტებს. წიგნის შეძენა კი Amazon-დან არის შესაძლებელი და უახლოეს მომავალში ქართულ სავაჭრო ქსელშიც იქნება ხელმისაწვდომი. ამბავი ნამდვილად საინტერესო და საამაყოა, მაგრამ დღეს წიგნის დროს კიდევ ერთ მნიშვნელოვან თემას დაუთმობთ. ილიანის ლიტერატურული პრემიის გამარჯვებულები უკვე ცნობილია, რთული წარმოსადგენი არ არის, რომ ამ შანს ხელიდან ვერ გაუშვებდით და წიგნის დროს დღეს ლაშა ბუღაძეს უთმობთ.
მოგესალმები ანა. ილიანის ლიტერატურული პრემია წელს პირველად გაიყო და ის ერთდროულად ორ ავტორს გადაეცა. ლაშა ბუღაძეს რომანისათვის პატარა ქვეყანა და ზურა ჯიშკარიანს სადებიუტო წიგნისათვის საღეტი განთიადები უშაქროთ. პატარა ქვეყანა ნახევრად ავტობიოგრაფიული ტექსტია. მასში მოთხრობილია თავად ავტორისა და საქართველოს ბიოგრაფია 90-იანი წლების დასაწყისიდან უახლოეს პერიოდამდე. ამ ხნის განმავლობაში პატარა ქვეყანა საბჭოთა კავშირს გამოიყო, დამოუკიდებლობა მოიპოვა. არაერთი ომი და რევოლუცია გადაიტანა და 4 პრეზიდენტი შეიცვალა. ეს არის რომანი ცვლილებების, ილუზიებისა და შიშების შესახებ, რომელშიც ავტორი ჩვეული სარკაზმით მოგვითხრობს, როგორ ცხოვრობდა ხალხი ცვლილებებით სავსე ეპოქაში, რას ეგუებოდა და რას უძალიანდებოდა, რა მოსწონდა და რა არა. როგორ შეირაცხა ახალგაზრდა მწერალი წმინდანის შეურაც მყოფელად სატირული მოთხრობის გამო, როგორ გადაურთრა ეკლესიისგან განკვეთას და რა როლი შეასრულეს ამ აბსურდულ ამბავში პატარა ქვეყნის სამმა პრეზიდენტმა და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის კათოლიკოს პატრიარქმა. საღეტი განთიადები უშაქროთ ზურა ჯიშკარიანის სადებიუტო რომანია, რომელიც კიბერპანკის ჟანრს განეკუთვნება და არეული ალგორითმების გამო ციფრულ სამყაროში შემდგარი მეორედ მოსვლის შესახებ მოგვითხრობს. სანამ სასულიერო პირები რეალობას ჰაკავენ, რომ იქნებ რამენაირად შეაჩერონ პროცესი, მოგზაურთა ჯგუფი მობილიზებას იწყებს, რათა სიმულაციაში გამომწყდეული მესია დაიხსნას. ზურა ჯიშკარიანი პირველად მუსიკალური პროექტში კუნფუ ჯანკი გამოჩნდა. წარმატებული აღმოჩნდა მისივე შექმნილი პირველი ქართულენოვანი ჩეტბოდი კიბერგალაქტიონი. დღეს ზურა რამდენიმე გამოცამისთვის წერს, ის არის ჩეტბოდების დიზაინერი და ჰიპ-ჰოპ დუეტის კაიაკატას წევრი. დღეს ზურა ჩვენთან არ არის, სამაგეროდ ჩვენთან არის ლაშა. მე ორივეს ვულოცავ ამ უმაღლეს ლიტერატურულ ჯილდოს. ლაშა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან სტუდიაში მოხვედით და დავიწყოთ კითხვებით. კი ბატონო. წიგნის გამოცემიდან რამდენიმე თვე გავიდა, პატარა ქვეყანა თებერვალში უკვე შეეძლოთ მაღაზიებში შეეძინათ მკითხველს. რა იყო შენი მოლოდინი, რას ელოდი მკითხველისაგან, რადგან აქ მწვავედ არის გაკრიტიკებული, ვთქვათ, საპატრიარქო თუნდაც, როგორი იყო მოლოდინი და რა მიიღე საბოლოოდ მკითხველისგან? ბატონო, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის. მინდა გამოვიყენო შესაძლებლობა და მადლობა გადაუხადო ილია უნის უნივერსიტეტის ლიტერატურული პრემიის ჟიურის წევრებს წლევანდელს, რომელთაც ჩვენ მე და ზურა ჯიშკარიანს მოგცეს აი ეს ჯილდო, ეს ნამდვილად ძალიან დიდი პატივი და ნამდვილად ძალიან დიდი სტიმული. აქვე მსმენელს შევახსენოთ, რომ ჟიური შედგებოდა როგორც ილია-უნის პროფესორებისგან, ასევე სტუდენტებისგან, ანუ ძალიან მრავალფეროვანი იყო ჟიურის წევრების გემოვნება. ეს კარგი პრინციპია, რამდენიმე წელია რაც ეს პრემია დაინერგა ამ მეთოდით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არის რომანის როგორც ჟანრის სტიმულირება ხდება ამით, ასე ვთქვათ, ავტორების კიდევ უფრო გააქტიურება და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მათ კიდევ ერთხელ. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ პატარა ქვეყანას, ამ რომანს ეს არის როგორც შენ აღნიშნე, პრინციპში რეტროსპექცია 90-იანი წლებიდან უახლოეს პერიოდამდე ჩვენი ეპოქის, მათ შორის ბიოგრაფიული ელემენტები იმდენად არის მნიშვნელოვანი, რამდენადაც მნიშვნელოვანია საქართველოს ბოლოდროინდელი ისტორია. იმიტომ რომ თვითონ კონცეფცია ამ წიგნის მე ვიცი შენ საკითხული გაქვს, არის ის თუ როგორ ვიზრდებით ჩვენს პატარა ქვეყანასთან ერთად. საქართველოს უძველესი ქვეყანაა, 3000 წლოვანი სახელმწიფოებრიობის, მაგრამ ის ქვეყანა, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ საქართველოს, ის დაიბადა 1991 წელს. ახალი ქვეყანა. რომ მე მგონია რომ ქართულ მკითხველს ბევრი რამე ვთქვათ გულზე ძალიან მწვავედ მოხვდებოდა და ეწყინებოდა. გამოხატა მკითხველმა შენ მიმართ როგორც ვთქვათ ადრე. არა, მე ვერ ვიტყოდი პირიქით ახლა რასაც მე ვუყურებ ძალიან კარგი გამოხმაურებები მესმის, იმიტომ რომ იცი რა არის, გულწრფელად ვკითხე, ჩემი პოზიცია არ ყოფილა კრიტიციზმი აქ. მე შევეცადე უბრალოდ რომ ცდელობა მქონდა აღმეწერა მოვლენები ისე როგორც მე შევესწარი ამ მოვლენებს და შესაბამისად ამ აღწერილობაში არ ჩანს ჩემი პოზიცია. ძალიან შევეცადე რომ არ ყოფილიყავი შეფასებითი. საერთოდ მე არ მიყვარს შეფასებითი ლიტერატურა. შეიძლება ჩვენ ეს გავაკეთოთ თქვა პუბლიცისტიკაში ან საუბრის დროს ან რაღაცა ეს ანალიზის დროს, მაგრამ ლიტერატურული ტექსტი არ არის ესე რომ თქვას რომ აი ეს ვიღაცა კარგია, ეს ვიღაცა ცუდია. თუ კი აი ასეთი შავ-თეთრია ლიტერატურა, ეს ცოტა იდეოლოგიზირებულ ლიტერატურას გავს ხოლმე, როდესაც ჩვენ გვეუბნებია რომ აი ახლა ივიცოდეთ ვინ არის გმირი, ვინ არის ანტიგმირი. ამიტომ ამ შემთხვევაში თქვა ის სიტუაციები, რომელიც მე აღვწერე, თავისთავად სიტუაციები გულისხმობენ გარკვეულ შესაძლოა კრიტიკულ ანალიზს და შესაბამისად აქტუალურია, ისაც აქტუალური იყო 2000 წელს, თქვა მცდელობა იმისა, რომ რაღაცა ჯგუფებს შესაძლოა უნდოდეთ იმგვარად რაღაც ნორმების დაწესება, სადაც შესაძლებელია ნორმები გაჩნდეს თუ რა ვიკითხოთ, რა არ ვიკითხოთ
რა მოგწონდეს, რა არ მოგწონდეს, აი ცენზურის მსგავსი მცდელობები ეს დღესაც აქტუალურია. კი ბატონო, ლაშა, შენ ძალიან პატარა იყავი, როცა დაიწყე წერა და მას შემდეგ არაერთი წიგნი გამოეციო, თქვათ, იგივე მე წამიკითხავს, როგორც რომანები, შენი ასევე წამიკითხავს პიესები. და როგორ შეიცვალა შენი აზრით ქართველი მკითხველი 20 დეკადის განმავლობაში, რაღაცნაირად რას იტყოდი ქართულ მკითხველს? კარგი შეკითხვაა. იცი რა არის? სხვა შორის აი ამ ბოლოდროინდელმა პერიოდმა, ვთქვათ, კრიტიკულმა სტატიებმა, გამოხმაურებებმა, უშუალოდ შეხვედრებმა მკითხველებთან, რაღაცაირად, ახლა ყოველთვის კარგი მკითხველი ყავდა ქართულ ლიტერატურას, ყოველთვის. მათ შორის საბჭოთა პერიოდშიც, როდესაც მკითხველი იყო ისეთი, რომელსაც შეეძლო იმგვარი რაღაცების ამოცნობა, რაც აკრძალული იყო სისტემის მიერ, მაგრამ მკითხველი იმდენად მობილიზებული იყო და იმდენად ჩართული იყო მწერალთან ერთად რაღაცაირ უცნაურ შეთქმულებაში და პროცესში, რომ ეს მაღალ ხარისხს გულისხმობდა კომუნიკაციისა მწერალსა და მკითხველს შორის. 90-იანებში ობიექტური მიზეზების გამო შემდეგ რაღაცაირად ეს კომუნიკაცია გაქრა, გაწყდა. ინსტრუმენტებით შეიცვალა. თქვათ, როგორ მეტყველებდა მწერალი. ბევრისთვის ეს მაშოკირებელი აღმოჩნდა. აი ეს ძალიან დიდი თავისუფლება, შიშველი თავისუფლება, მე ვთქვი, ესეთი ნევროტული თავისუფლება იყო მაშოკირებელი მკითხველისათვის. დღეს მე ვიტყოდი, რომ ძალიან პრეტენზიულია მკითხველი, ეს ძალიან მომწონს, ეს ძალიან კარგია. ანუ ის არ ითხოვს. ანუ რაღაც დროს, თუნდაც 10-15 წლის წინ უკვე ისიც სასიხარულო იყო, რომ წიგნი იწერებოდა, ადამიანი კითხულობდა, რეაქცია, პრეზენტაცია. არა, ახლა ასე არ არის, იმიტომ რომ თანამედროვე ქართული ლიტერატურა, ახლა მე როგორც აი ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ უკვე როგორც მკითხველებმაც, ხომ? საკმაოდ მაღალი ხარისხის არის. მე სულ ვამბობ, რომ თუ კი რამე საინტერესო იქნება დღეს საქართველოში, თანამედროვე საქართველოში, ეს არის უპირველესყოვლისა ლიტერატურა, თავისი ძალიან მაღალი ხარისხით, როგორც ესთეტიკური, ასევე კონცეპტუალური, ასევე სტილისტური და დოკუმენტური პროზა, ასევე რომანები. აბსოლუტურად და არის, ვიცი რა არის, უნივერსალურობის განცდა მაქვს, თუ კი რამესთან მაქვს ქართულ კულტურაში შექმნილ, ასე ვთქვათ, სახელოვნებო ნაწარმოებებთან უნივერსალურობის განცდა, ანუ სადაც შესაძლებელია რომ ტექსტი აქაც მძაფრად იყოს აქმული და გერმანიაშიც, ინგლისშიც და სხვაგანაც, აი ეს მაქვს ლიტერატურასთან. ხომ, ვთქვათ, თუ კი არ მინდა ახლა შედარება სხვადასხვა სახელოვნებო, ვთქვათ, დისციპლინებთან, მაგრამ ეს გულისხმობს მწერლის ზრდასაც, აი ამ ტერიტორიების გაფართოება, სამკითხველო და გეოგრაფიული, ლიტერატურული გეოგრაფიის გაფართოება და ასევე მკითხველის გაზრდასაც. ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი რამე, რაც ჩემი პირადი მეგობრების წრიდან შემიძლია აღვნიშნო, რომ დღეს იმდენად გაზრდილია მკითხველის კრიტიკა, გემოვნება, რომ არსებობს რამდენიმე დებიუტანტი ავტორი, ანუ მომავალი დებიუტანტი ავტორი, რომელსაც უდევს წიგნები და ეშინიათ, თქვათ, გამოქვეყნებას და მინდოდა ზურასთვის მეკითხა, რომ რას ურჩევდა, თქვათ, ზურაც ხო დებიუტისტვის მიიღო ჯიშკარიანმა, თუმცა შემდეგ ჯერზე ალბათ მოვახერხებ ვკითხო თუ რას urჩევს. არა, და მე მგონი აქ არავით არის, თუ კი ადამიანი თავდაჯერებულია და თავდაჯერებულობა მნიშვნელოვანია, აუცილებლად ახლა მზურას შემთხვევაშიც ახლა მართლა უნიკალურ მოდელთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, დებიუტია, ნამდვილად ძალიან მაღალი მხატვრული ხარისხის მქონე ტექსტია. ლაშა, პატარა ქვეყანაზე მინდა ისევ დაგაბრუნა კონკრეტულად რამდენ ხანს მუშაობდი ტექსტზე და როგორ რა ვითარებაში მიმდინარეობდა ამ ტექსტზე მუშაობა, რამდენ წელს მოუნდი, წელიწადს მოუნდი, რომ გამოგექვეყნებინა და საბოლოოდ რეალურად ალბათ მე მუშაობდი ამ ტექსტზე 18 წელიწადი. უბრალოდ წერდი ბოლო 3 წელიწადი, იმიტომ რომ აი ეს მოვლენა, რაც მე ავიღე საფუძვლად, აი ეს სატირული ტექსტის გამოქვეყნება პირველი რუსი, აი ის რაც მოხვა მოთხრობას, იმდენად საინტერესო იყო. რა ხდებოდა კულისებში, რა ხდებოდა საპატრიარქოში, რა ხდებოდა პოლიტიკაში, მედიაში, რა ხდებოდა ჩემთან სახლში და ეს ყველაფერი, ამას სჭირდებოდა ჯერ ერთი რაღაცნაირად დისტანცირება მოვლენებისგან, მაგრამ ეს ყველაფერი ილექება მეხსიერებაში, ბუნებრივია. შემდეგ წერის პროცესი ამას გულისხმობს, რომ რაღაცეებზე უფრო მეტად კონცენტრირდები და წერის პროცესში კიდევ უფრო მეტ რაღაცას იკვლევ, როგორც მკითხველი იკვლევს ტექსტთან ერთად საკუთარ თავს, სამყაროს და ასე შემდეგ, მწერალი იკვლევს, ხო, ალბათ, ეს ორმხრივი პროცესია. ამიტომ
ბოლო 3 წელიწადია წერდი ამ ტექსტს, საკმაოდ დიდი პანორამა გამოვიდა, იმიტომ რომ იმისათვის რომ აღმეწერა, თქვა რა იყო 2000-იანი წლები, 2000-იანი წლებს თავისი დეკორაცია აქვს, უშუქობა, შევარდნაძე, ცვლილების მოლოდინი. მე მივხვდი რომ უნდა აღწერო უფრო მანამდელი პერიოდიც. რა იყო 90-იანები, ან კი 80-იანები, სადაც არსებობდა ცენზურა, სადაც არსებობდა დოგმის სურვილი, რომ რაღაცა შეიძლება, რაღაცა არ შეიძლება. ამიტომ საკმაოდ დიდი, ასე ვთქვათ, რეტროსპექციულად დიდი ტექსტი გამოვიდა და პრინციპში ეს არის გუშინაც ერთ-ერთმა ჟიურის წევრმა ეს თქვა, რომ ორივე წიგნიო ზურას წიგნსაც გულისხმობდა, ეს არის თაობის ხმა. კი, თაობის ხმა. ხო, და მე ეს შემიძლია თქვა. ავტორის. კი ბატონო, ლაშა, ეს კითხვა პრინციპში მე მქონდა ზურასთვის მომზადებული და ზურას მაგივრად შენი გადმოსახედიდანაც ეს მითხრა. რა ხდება მაგალითად წელს ქართული ლიტერატურული პრემიების ჟიურიში და საერთოდ გემოვნებაში, როცა მაგალითად დებიუტანტი ავტორი ზურა ჯიშკარიანის წიგნი ლიტერაში ვერ დაშორტლისა და შენთან როგორც შემდგარ ცნობილ ყოველთვის საყვარელ ავტორთან ერთად ილიაუნის ძალიან კარგი ლიტერატურული პრემია გაიყო. რატომ ხდება შენი აზრით ეს როგორც მკითხველის, როგორც ავტორის, როგორც ლაშა ბუღაძის აზრი? იცი რა არის, მე მართ გულწრფელად რომ გითხრა, დიდად არ მივაქცევდი ყურადღებას პრემიერების შედეგად რაღაცნაირად დაწესებულ დამოკიდებულებებს კონკრეტული ტექსტის მიმართ ან ავტორის მიმართ. ტექსტი თავისთავად არსებობს. პრემიას მიიღებს თუ არ მიიღებს, პრემია ეხმარება ძალიან ლიტერატურას და ტექსტის პოპულარიზაციას, მაგრამ მე მგონი ამ კონკრეტულ შემთხვევაშიც თუნდაც არა პრემირებული, ასე ვთქვათ, ჯიშკარიანის ტექსტი, ვთქვათ, იმ კონკრეტულ პრემიაში არაფერი არ დააკლდა ზურა ჯიშკარიანის ტექსტს. მას ხავს კითხველი, ის ძალიან პოპულარულია, მას ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს. ამიტომ ზოგადად მე ესე ვუყურებ ხოლმე ლიტერატურულ პრემიებს, რომ მაინც შესაძლოა ჩვენ გავითვალისწინოთ რაღაცა კონიუნქტურა, რაღაცა დამოკიდებულებები, ვთქვათ, ადამიანებს შორის საქართველოს მართლაც პატარა ქვეყანაა და ეს პატარაობა იგულისხმება იმაშიც, რომ რაღაც არ გარიშვალდებულებებს გრძნობენ ადამიანები ერთმანეთის მიმართ, მაგრამ საბოლოოდ ეს არის საგემოვნებო სივრცე. გემოვნება მომწონს არ მომწონს. კი ბატონო და ბოლო კითხვას დაგისვა, მუშაობ თუ არა რამე ახალ ტექსტზე და როდის უნდა ელოდეს მკითხველი მას თამაში? იცი რა არის, პრინციპში კი, შენ ახსენე რომ რაღაც პიესებზე, აი სულ რამდენიმე დღეში დაიწყება ძალიან საინტერესო ფესტივალი, ახალი დრამის ფესტივალი, რომლის ორგანიზატორიც არის სოფიო კილასონია. ახალ კინოსტუდიაში, ისე ვთქვათ, არათეატრალურ კლასიკურ სივრცეში იქნება ეს ფესტივალი, ახალი დრამის და იქ იქნება წარმოდგენილი ჩემი ახალი პიესა, გურამ მაცხონაშვილი დგამს ამ პიესას, ამ პიესას ქვია ანტიმედია. ანტიმედია, კი ბატონო. ასე რომ გელოდებით. სვენელს მაყურებელს შეუძლია რომ ნახონ ანტიმედია. დიდი მადლობა. გურამ მაცხონაშვილი კიდევ არის შესანიშნავი ახალგაზრდა. თავისთავად დანის ავტორი რომანის შესანიშნავი. ძალიან დიდი მადლობა გისურვებთ. მადლობა ნინო. ბევრ წარმატებას და ჩვენ შევხვდებით შემდეგ პარასკევს. ეს ქვეყანა რომ ყველასი ანუსიც და ბანუსიც ვიცით, მაგრამ როგორ შეიძლება რომ შენი კუთვნილი საქართველოს აღმოაჩინო, მთელი საქართველოს ბანკმა ახალი ბრენდის დაპირების წარდგენის ფარგლებში ახალი ონლაინ პლატფორმა Bank of G შექმნა, რომლითაც ყველა ადამიანს აქვს შესაძლებლობა ეწვიოს ამ ბევრ გვერდს უპასუხოს ძალიან მარტივ კითხვებს და აღმოაჩინოს მისი კუთვნილი საქართველო. ეს არის შესაძლებლობა ინდივიდუალური ხედვით, ღირებულებებით, გრძნობებით და სურვილებით თავად შექმნას საკუთარი ვიდეო თუ როგორია მისი საქართველო. ასე განმარტავენ ბანკში. დამათანხმებით ალბათ რომ შვებულების წინ მშვენიერი ამბავია და არჩევანის გაკეთების შესაძლებლობასაც მარტივად მოგცემთ, როგორ დაგეგმოთ და სად დაგეგმოთ მოგზაურობა ქვეყნის მასშტაბით. მოკლედ, ხათნა კაკაბაძე საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის დირექტორს გიგა გაგადარსალიას, ციფრული სააგენტო რედბერის დამფუძნებელს და ეკაყიფიანს ჯივითის მეტროს კრეატიულ დირექტორს მასპინძლობთ. საქმიანი დილის სტუდიაში, როგორ უნდა აღმოვაჩინოთ ჩვენი კუთვნილი საქართველო და საერთოდ რატომ გადაწყვიტოს რომ ყოველს კუთვნილი საქართველოს აღმოჩენის შესაძლებლობა გქონდეს, ამას ისინი უკვე თქვენ უფრო დეტალურად მოგესალმებით. მადლობა სტუმრობისთვის. არის თუ არა ეს ერთგვარად მაინც საქართველოს ბანკის რებრენდინგის მცდელობა?
დიდი მადლობა მოწვევისთვის. ცხადია ეს არის ცოტა პატარა შესავალს გავაკეთებ. იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ბანკი ძალიან რამდენიმე 10 წლების განმავლობაში ცდილობს, რომ მომხმარებელთან კიდევ უფრო ახლოს და ახლოს მივიდეს. დღევანდელი მდგომარეობით 2 მილიონზე მეტ მომხმარებელს ვემსახურებით, რაც დამეთანხმებით უბრალოდ რიცხვი არ არის და ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. მუდმივად ვცდილობთ, რომ შევთავაზოთ სწორედ მათზე მორგებული მომსახურება და კიდევ უფრო ახლოს მივიდეთ მათთან, გავიგოთ მათი სურვილები, მიზნები, ღირებულებები და შემდგომ ორმხრივი ურთიერთობით, ესე ვთქვათ, დავეხმაროთ ამ სურვილების და მიზნების შესრულებაში. ამასთან ძალიან რომ ყველა ჩვენი ეს მომხმარებელი 2 მილიონზე მეტი მომხმარებელი და ყველანი ჩვენ, ვინც აქვს ხედვართ, ვართ ინდივიდუალური ადამიანები და ჩვენი რაღაც კონკრეტული მიზნები გვამოძრავებს, ხო? საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი ქმნის ერთ მთლიანს, რასაც ჩვენი ქვეყანა ქვია და ჩვენთვის მართლაც ძალიან დიდი პატივია ვიყოთ მთელი საქართველოს ბანკი. კი, გიორგი, ეს არის რებრენდინგი, საქართველოს ბანკი, მთელი საქართველოს ბანკი გახდა. მე შეიძლება მივიღო პასუხი, როცა ვეტყვი ადამიანს სათხარ და ის მეტყვის, რომ მე მთელი საქართველოს ბანკში ვარ. ზუსტად. აი, ამას ვაკეთებ. დიახ. ისე კი მე ვინც დამირეკავს, მე აცი გეტყვით, რომ საქართველოს ბანკში კი არ ვარ, მთელი საქართველოს ბანკში ვარ. და ჩართე მეტრო, ჩართულია თქვენი ტრადიციული პარტნიორები, ადამიანები, რომლებიც ძალიან გამოცდილნი არიან. არა მხოლოდ თქვენთან ურთიერთობაში, მეც ვამაყობ მათი პროდუქტებით, იმედი მაქვს დანარჩენ ქვეყანასთან ერთად და მთელი საქართველოს ბანკთან ერთად. და მაგარია. ხო, აი უცნაური არა, ჩვენ ისედაც ქვეყნის სახელი გვქვია, ესე ვთქვათ, ხო, კერძო კომპანიას და ეს ისედაც რაღაცნაირად ქვეცნობიერში ყველამ ვიცით, მაგრამ ამას ერთგვარი ხაზგასმა არ ქონია არასდროს, იმიტომ რომ მართლაც ძალიან დიდი პატივია გერქვას იმ ქვეყნის სახელი, რომელ ქვეყანაში ცხოვრობ, დაიბადე და რომლის ისტორიით და წარსულით ამაყობ. დიდი ხანი მუშაობდით ამ თემაზე, იდეა იშვა ჩვენთან, შექმნით კომპანიაში და ჩვენ კრეატიულ გუნდს ძალიან დიდი მადლობა მინდა აქვე გადაუხადო ამისთვის. შემდგომ უკვე ჩავრთეთ ჩვენი მეგობარი პარტნიორი კომპანიები, სარეკლამოს და კი ბატონო რედბერის სახით და ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდით, რომ როგორ შეიძლება აი ეს ახალი ბრენდის დაპირება მთელი საქართველოს ბანკი გახდეს ყველასათვის ძალიან ახლო და ჩავრთოთ, ესე ვთქვათ, მთელი საქართველოს. სანამ დავსერიოზულდებით, ერთი კითხვა. რამდენი დღეღამე არ დაგაძინათ მთელი საქართველოს ბანკმა? Ну, минимум ბოლო 2 კვირა. Минимум ბოლო 2 კვირა და ну, თვითონ პროტესტი რაც არ გვიძინა. პატივი უციათ. მე რო თვალყურს ვადევნებდი ხათუნა გაგავაძის რეჟიმს, განსაკუთრებით სანტას პერიოდში, ვიცი, აი მაგალითად ქრისმას, აი როდიდან აღარ უნდა ვეკონტაქტო. აზრი არ აქვს, გასანტავებული. დაახლოებით იგივე რეჟიმში ჩავარდი, ხო? წარმოიდგენია მარტივად, რომ 2 მილიონზე მეტი მომხმარებელთვის დაყო საქართველოს და თან გაექთიანო ჯამში ყველა ერთნაირად. აი, ეკა და გაგა კონკრეტულად იტყვიან ამ შემთხვევაში ეკას ნაწილი, ანუ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც გაგას, იმიტომ რომ წარმოუდგენელი მასალა შეიკრა, აი ძალიან თითო სიტყვით აღნიშნავ, რომ აბსოლუტურად რა ისტორიაც კი გაუვლია ჩვენ ქვეყანას, დაწყებული კინოთი, დამთავრებული ისტორიული პერსონაჟებით, ღირებულებებით, სამზარეულოთი, არ არსებობს თემა, რომელსაც არ შევეხეთ. უწყვეტად რომ ვთქვათ, ალბათ ძალიან ბევრი საათის ვიდეო მასალაა გადაღებული, რომელიც ანუ ესეთი არქივი დღევანდელ თანამედროვე ისტორიაში თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ არ გაკეთებულა. შესაბამისად, ძალიან დიდი შრომა არის პლატფორმის ეგრეთ წოდებული ხელოვნური ინტელექტის ნაწილში, რომელსაც რედბერი მიმუშავა, იმიტომ რომ ესე გაიყო, ანუ გუნდის team building-ის ნაწილიც მაინტერესებს, როგორ გადანაწილდა ფუნქციები, რომელმაც საბოლოო ჯამში მართლა ეს სუპერ კრეატიული პლატფორმა შექმნა, რომელსაც ეხლაც უზივარ. ძალიან რთული არის გავყოთ და საზღვარი გავავლოთ, ვინ რა გააკეთა, იმიტომ რომ შეუძლებელი არის. საზღვარი არ გავავლოთ. და საბედნიეროდ მეტრო და რედბერი ძალიან მეგობრობს ერთმანეთთან, ერთი შენობითაც მეგობრობ, მეზობლები ვართ. და შესაბამისად ჩვენთვის ძალიან დიდი ხანია ხო არა ძალიან კომფორტულად მუშაობთ. შესაბამისად საქართველოს ბანკიდან ბრიფი მოდის ხოლმე, თითქმის არ არსებობს პროექტი, სადაც ერთობლივად არ ვახორცოვებთ მაგ
პროექტს. ოდესაც ეს ტრადიციული კოოპერაცია. კი. შეიძლება ითქვას, რომ ტრადიციულ კოოპერაციას ჩამოყალიბდა ეს შეთანხმების და გარეშე. იყო ამოცანა, როცა ეს ბრიფი მოვიდა და რა გინდათ რომ მიგიღოთ გზასაც აუცილებლად გაგიხოთ. არა, გაციებით მიხნის და იწება, მაგრამ მე რა თქმა უნდა გზას შესაძლებლობა ცოტა დრო დაგვრჩა. ამოცანა იყო, რომ გვეჩვენებენ მთელი საქართველო, რაც ტრადიციული კომუნიკაციით შეუძლებელია ვერანაირი ერთი წუთიანი ვიდეო რგოლი თელ საქართველოს ვერ ასახავს, იმიტომ რომ აუცილებლად გამორჩება რაღაცა, ვისთვისაც მნიშვნელოვანი არის. თქვა და ბებია ჩემისთვის სხვა რაღაცა მნიშვნელოვანი, ჩემისთვის სხვა რაღაცა. ამიტომ შეუძლებელი იქნებოდა რაღაცა ისეთ გამოერთიანებული ერთი ვიდეოს გაკეთება, ამიტომ იქ ვთქვით, რომ ხომ არ არის შესაძლებელი ყველას ინდივიდუალური ვიდეო დაუმზადდეს. ეს დავისახეთ შეგნით კრეატივის ამოცანად. თითოეულ ადამიანს. არა მარტო თითოეულ ადამიანს, მე დღეს სხვა ხასიათზე ვარ და ხვალ სხვა ხასიათზე ვარ და დღეს თუ ჩემთვის აი კუთხეები უფრო მნიშვნელოვანი არის, შეიძლება ზეგმშია და ჩემთვის სამზარეულო მომენტში უფრო პრიორიტეტულია. ამიტომ რამდენი ადამიანი, რამდენჯერაც ამ პლატფორმასთან დაждდება და თავის იმ მომენტში პრიორიტეტებს მის გასცემს, საიტზე იმდენ უნიკალურ საქართველოს ვიდეოს მიიღებს, რაც არის გაგას დათვლილი არის. რამდენი უნიკალური ვიდეო კეთდება. ასტრონომიული ციფრი არის, რაც ადამიანებისთვის გასაგები, რაც 10-ის რაც ბევრი ხარისხი არის, რომელიც არ ვიცოდით ბოლომდე რაც უნდა შეგვედარებინა, რამდენი უნიკალური ვიდეო შეიძლება სტატისტიკის დონეზე, რაც ძართული წარმოსაჩენი არის იმ დონეზე, რომ რაღაცას შევატაროთ, იმიტომ რომ მაგ სიმრავლის ძალიან ცოტა რაცები არის სამყაროში, ალბათ რამდენი უნიკალური ვიდეო შეიძლება გამოვიდეს ამ პლატფორმიდან, იმიტომ რომ ანუ მიზანი რეალურად რაც იყო არის, რომ საქართველო არის ძალიან მრავალფეროვანი ქვეყანა რა თავისი ბუნებით, ტრადიციებით, ისტორიით, კულტურით და ადამიანებით რაც თავარია და ეს მთელი საქართველოს ბანკობა მოკლედ ზუსტად ამას ნიშნავს, რომ თითოეულ ადამიანზე არის მორგებული და თითოეულ ადამიანზე ზრუნავს ბრენდი. შესაბამისად ამ პლატფორმის თავარი ამოცანა ზუსტად ეს იყო, რომ რეალურად თითოეული ადამიანისთვის მაქსიმალურად მოგვერგო მისი საქართველო რისგან შედგება და თითოეულ ადამიანს შეუძლია ნახოს ახლა ეს ზუსტად ამ პლატფორმაზე. აი რაოდენობას აღარ ვიხები და მოცულობის რამდენი ტერაბაიტი მასალის გადამუშავება ხდება ყოველი ერთი ვიდეოს ერთი ადამიანის ინტერესისთვის შესაბამისი ვიდეოს დამზადებისას დაახლოებით და რა სქემასთან გვაქვს საქმე? რეალურად ეს პლატფორმა მუშაობს მომხმარებლის მიერ მიწოდებული მონაცემების საფუძველზე, როცა მომხმარებელი ავსებს კითხვარს. და ამ კითხვარის შემდეგ მოკლედ ხელოვნური ინტელექტი აგენერირებს იმ ვიდეოს, რომელიც ამ ადამიანს ერგება ძალიან დიდი მასალიდან. რეალურად საუბარი გვაქვს ათასობით კადრზე, რომელიც არის პატარა კადრები და სხვადასხვა თემაზე, რა თქმა უნდა, და შემდეგ ეს კადრები სპეციფიური კადრები ერთიანდება კონკრეტული ადამიანისთვის მისი სურვილების, ინტერესების, ღირებულებების შესაბამისად. მასალა არის მართლაც მრავალფეროვანი, აღნიშნა უკვე რომ არ დარჩენილა თემა, რასაც არ შევეხეთ. ეს იყო არქივი, ეს არის კერძო არქივები, კერძო პირებიდან, ფიზიკური პირებიდან გარკვეული მასალები, სპორტი, ხელოვნება, ისტორია, კინო, კუთხეები, უბრალოდ ხედები, კადრები, მუსიკა, ყველაფერი, აი რითიც ვამაყობთ და მართლაც ამაყვა რომ ართ მთელი საქართველოს ბანკი, აი საქართველოს ისტორია არის აქ. დაახლოებით მთელი მასალის შესაძლებლად იმ ეტაპებზე აღარ საუბრობთ პროექტის შედგენა, გადანაწილება, ალგორითმის შემუშავება და ასე შემდეგ. ძალიან ცოტა დრო იყო სინამდვილეში თავისუფალ რეჟიმში ბევრად მე დროს ვიტყოდით, რომ 2 თვე გვჭირდება, ეგეც ცოტა, მაგრამ ნუ 2 თვე გვჭირდება, მაგრამ დაგვჭირდა სავარაუდოდ 3 კვირა, 3-4 კვირა. აქედან 2 კვირის განმავლობაში ადამიანები ყველა არქივში იძდნენ და ესე ერთეულ წამებით იღებდნენ იმ კადრებს, რომელიც მნიშვნელოვანი არის. ცალკე 3 პარალელური გადამღები ჯგუფი დადიოდა და იღებდა გადაღებებს აწარმოებდა საქართველოს ყველა კუთხეში, სადაც ვერ მივდიოდით, როგორც აი თქვა თუშეთი, გზის გამო მაგ უკვე პირადი მასალების გამოძიება დავიწყეთ, არქივიდან წამოვიღეთ თავისთავად აფხაზეთ და სამაჩაბლო, სადაც ასევე ვერ ვაწარმოებით გადაღებას. როგორი დაგვხდა ის კადრები, იცი, ეგ მაინტერესებს. ანუ რეალურად მთელი საქართველოს ბანკის გაკეთებულმა ამ პლატფორმა გაგა ისედველი ხო არ შექმნა, რომ რაღაც
უცნობი კადრები გამოჩნდა. ძალიან ბევრი კადრები პოვეთ, რომლის გაციფრულებაც მოხდა, რომელიც ახლა შეიძლება ვნახოთ და ალბათ იმას კიდე სხვა ძიება დაჭირდება. ანუ მე შეიძლება არ მოერგოს ის ჩემ გემოვნებას, მაგრამ დამაინტერესოს და ისი ავაგო ის პოტენციური ალგორითმი, რომ გავიდე იმ რაღაცაზე. ხო, ანუ საბედნიეროდ ძალიან დიდი მასალა გაციფრულებული არის, უკვე არსებობს არქივში გაციფრულებული. თუმცა არის რაღაც მასალა, რომელიც ვერც წარმოვიდგენდით, რომ არსებობდა. ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ტრადიცია დაწყებული არის რაღაც ლელობურთის უძველესი კადრები, რომელიც ძალიან საინტერესოა, როგორ ამზადებენ სხვადასხვა ქუდებს, სხვადასხვა კერძებს, დამბალ ხაჭოს არის ერთ-ერთი პირველი დამზადება, რაღაც სიგიჟე კადრები არის, ჩოგან ბურთის შავ-თეთრი იყო გაციფრულებული, თუმცა მე მგონი არ ვის არ ქონდა ნანახი, არ ვიცი. კადრები რომელიც ნანახიც ხო არც წარმოგვედგინა, რომ ეგ არსებობდა კადრები, ამიტომ ჩვენ მივედით რაღაც ცით, რომელიც ვიცოდით თემატურად რა გვინდოდა, თუმცა მე კიდე იქ პროცესში აღმოჩენთ კადრები, რომელიც არ წარმოგვედგინა, რომ გვინდოდა არა და ძალიან კარგი. რამდენად არის ეს დასრულებული პროექტი, თუ ველოდოთ ხათ უნდა განახლებას და შევსებას? ძალიან კარგი კითხვაა, დიდი მადლობა ამისთვის. ეხლა ვართ იმ ეტაპზე, რომ მაქსიმალურად ვაძლევთ ხალხს შესაძლებლობას, რომ ყოველ დილით სწორად აღნიშნა ეკამ რა ხასიათზეც იქნები, რა ინტერესებიც გამოძრავებს, შეგიძლია მარტივ კითხვებს უპასუხო და დააგენერირო შენი ინდივიდუალური ვიდეო, რომელიც წარმოადგენს შენ საქართველოს. როდესაც უკვე რაღაცა რაოდენობა დაგროვდება, შემდგომ უკვე გვაქვს ერთგვარი სიურპრიზი ჩვენი მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ როდესაც უკვე კითხვას ავსებ და ვიდეო გიგენერირდება, იქ გაქვს შესაძლებლობა, რომ შენი პირადი ფოტო ატვირთო. ნებისმიერი ეს იქნება შენი დანახული საქართველოს, შენი ოჯახი, მეგობრები, ლაიფსტაილი, როგორც ყველაფრის გამომხატველი შეიძლება ცხადია. საბოლოო ჯამში ვფიქრობთ, რომ როდესაც უკვე ეს ნაწილი კამპანიის დასრულდება, უკვე ინდივიდუალური ადამიანების მიერ დანახული საქართველოს ვიდეოები გაუშვათ ტელევიზიით. ამიტომ ვახსენე, რომ ბევრისთვის შესაძლოა ინსპირაცია გახდეს იმისა, სად იმოგზაურონ, რა ნახონ, რა დააგემოვნონ, რომელ ფილმს მიადგნენ თუ რომელი ხუროთმოძღვრს ეგნახონ, მაგრამ იყვნენ თავადაც მონაწილეები რეალურად ამ შრომისა, რომელიც არც ისე დიდი დროის განმავლობაში დაუშავდა. ალგორითმიდან გამომდის ერთი ეს კითხვა მაინტერესებს. ანუ პოტენციურ ხელოვნურ ინტელექტს რა დავალება ჰქონდათ პროგრამისტებს, მართლა მაინტერესებს გულსხმელად საიმისოთ, რომ ეს მოეცოთ ეს ყველაფერი. ერთის მხრივ ყოფილიყო ესეთი მასშტაბური მოცვა და მეორეს მხრივ ინდივიდუალურ იმაზე მორგებული. ანუ რო წარმომიდგენია ამოცანა, ხო, უკვე ვირები და ამიტომ ის ნაწილია, რომ კითხვის დასმა პირველად მე მგონი გამიჭირდა. ამ დროს არ მიჭირს ხოლმე ზოგადად. ანუ რეალურად ამოცან ალგორითმის არის ორი, ერთი რომ მაქსიმალურად მრავალფეროვანი იყოს კონტენტი, რაც დაგენერირდება, ანუ ვიდეოები და მეორე მაქსიმალურად იყოს მორგებული ადამიანებზე და ამას ვახერხებთ ერთი იმის საფუძველზე უშუალოდ ვინც ავსებს იმ მომენტში ამ კითხვას რა მონაცემებს გვაძლევს და მეორე ჯამური მონაცემები რაც შემოდის სისტემაში ამის პროგრამული ანალიზის საფუძველზე. და ამ ყველაფერმა მოიყარა თავი, ხო? მე რამდენჯერმე შევახსებ ამ კითხვას, აი შენი ინტერესიდან გამომდინარე, შეძლებ რომ ცოტათი მოატყუო და ზუსტად ის მასალები ნახო რა შეგიძლია. ამ ახალ პლატფორმაზე ჩაჯდომისას, რომელიც ფაქტიურად მთელი საქართველოს ბანკის 2 მილიონი მომხმარებლისთვის არის გაკეთებული, ეჭვი მაქვს გაცილებით მეტი რამ გენერირდება და უფრო მეტი კრეატივი, რაც ამ არაჩვეულებრივმა ადამიანებმა შექმნეს. და მადლობა თქვენებისთვის. ძალიან დიდი მადლობა. კარგი, ეს მხოლოდ დასაწყისია. მე მინდა რომ თქვენ კარგად დაისვენოთ, იმიტომ რომ გაცილებით მეტი ამოცანები გელით Redberry-ს და Metro-ს და მაგრად მიხარია რომ თქვენ არსებობთ. იმიტომ რომ აფერადებთ ამას ყველაფერს. მთელი საქართველოს ძალიან მაგარია რომ არსებობს მთელი საქართველოს ბანკი. რამდენად შევძლებ მე რომ მუდმივად ეს ყველაფერი ანასთან ერთად გადმოვცეთ რომ ეს იყოს მთელი, ეს მთლიანად ჩემზე იქნება დამოკიდებული. 2 მილიონ ადამიანს არც ვიცოდი ეს ციფრი, დახათუნა გაგაბაძემ შემახსენა. 2 მილიონი მომხმარებლისთვის არის სრულიად უნიკალური ახალი პლატფორმა შექმნილი, ასე რომ წინ ძალიან სახალისო და ფერადი მოგზაურობა გელით. წარმატებები თქვენ და ურმესი მადლობა ჩვენს სტუმრებს მობრძანებისთვის. ხათუნა გაგაბაძე, საქართველოს ბანკის საზოგადოებასთან ურთიერთობის დირექტორი, გიგა დარსალია, გაგა დარსალია, ციფრული სააგენტო Redberry-ის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი გახლავთ და მადლობა მობრძანებისთვის ეკარიფიას, Metro-ს კრეატიულ დირექტორს. ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე, თორე
ნინი ფოფხაძე არ შორდება, აი, იცი როგორ უყურებს, აი არ ჩერდება, აი სულ ეს არის. მთელი საქართველოს ბანკი გვეყურებს. მთელი საქართველოს ბანკი. დროებით, მალე დაგიბრუნდებით. ირაკლი მექვაბიშვილი გვეყოლება საქართველოს მთავარი აუდიტორი, სულ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში, კითხვები ბევრი დაგროვდა, მისი გუშინდელი წლიური ანგარიშის შემდეგ და ელენე კონჭევაშვილი ჩემოგვიერთება დროებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ვაგრძელებთ ჩვენს ეთერს, შესაბამისად დაანონსებული სტუმრი, თუმცა ვიდრე ირაკლი მექვაბიშვილთან გადავინაცვლებთ, რომელიც სულ რამდენიმე წუთში სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან ჩაგვერთვება, საქართველოს გენერალური აუდიტორი, ცხადი ანალიტიკას ავტორი, არის ტრადიციულად პარასკევ დღეს საქმიანი დილის სტუდიაში. ჩვენ ერთგვარად ელენეს რესურსი გამოვიყენეთ სხვა მიმართულებით, გულისხმობ, ეს იქნება ერთგვარი პროლოგი ირაკლი მექვაბიშვილთან საუბრისა და ვეცდებით როგორც კი დავასრულებთ საუბარს ირაკლი მექვაბიშვილთან, შემდგომ უკვე დავუბრუნდეთ ანალიტიკას თემას. ცხადია თუ დღე გვეყო ელენე დილამშვიდობის. მაინტერესებს რას მოუყარე თავი, რეალურად რა მონაგართან გვაქვს საქმე, ვიდრე ირაკლისთან გადავინაცვლებთ. ესე იგი, იმედი მაქვს რომ გავითვალისწინე შენი რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან გრძელი არ ყოფილიყო ეს მიმოხილვა, ამიტომ ძირითად გამოწვევებს, რას აიდენტიფიცირებს, ესე ვთქვათ, სამსახური საკუთარი თავისთვის, რას უთulis საკუთარ თავს მიღწევად და რა გეგმები აქვს, მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ. პირველი, რასაც ამბობს, არის ის, რომ გამოწვევად რჩება ნაერთი ბიუჯეტის თანხობრივი და ესე ვთქვათ, სექტორული დაფარვის მოცვა. ამბობს, რომ 2017 წელს დაფარული არის ნაერთი ბიუჯეტის 81% და 2018 წლისთვის კი დაგეგმილი არის, რომ ეს მაჩვენებელი გაიზარდოს 86%-მდე და შემდეგ წლებში უკვე 90%-მდე. ასევე გამოწვევად ამბობს აუდიტის სამსახური, რომ კვლავაც რჩება რეკომენდაციების შესრულება, რადგან 2015-2017 წლებში გაცემული რეკომენდაციების 43% არის მხოლოდ შესრულებული, 33%-ის შესრულება მიმდინარეობს და 12% საერთოდ არ შესრულებულა. აღსანიშნავი არის ასევე, რომ მაღალი ზეგავლენის მქონე, ესე ვთქვათ, სისტემური რეკომენდაციებიდან და ასეთი რეკომენდაცია გაცემული იყო 288 ცალი მაღალი ზეგავლენის მქონე სისტემური რეკომენდაცია
ინფორმაცია, აქედან შესრულებული არის ამ რეკომენდაციების მხოლოდ 25% და ამას ასე ვთქვათ თulis სამსახური რომ ესეც არის გამოწვევა. თუმცა დადებით ტენდენციებში სამსახური მოიაზრებს იმას, რომ ესე ვთქვათ იზრდება ეფექტიანობის აუდიტის როგორც რაოდენობა იზრდება, ასევე იზრდება წილიც მთლიან აუდიტორულ გეგმაში და ჩვენ გვახსოვს, რომ ირაკლი მექვაბიშვილი საუბრობდა სწორედ ეფექტიანობის აუდიტის მნიშვნელობაზე და ესე ვთქვათ მისი მთავარი კონცეფცია იქნებოდა სწორედ ეფექტიანობის აუდიტის რაოდენობის და წილის ზრდა და ეს ტენდენცია, როგორც სამსახური ამბობს, დღეს უკვე გარკვეულწილად შეინიშნება. რაც შეეხება გეგმებს, საკმაოდ საინტერესო გეგმები აქვს სამსახურს 2018 წლის გეგმაში არის განსაზღვრული, რომ ესე ვთქვათ დაინერგება ორი ახალი ტიპის შესაბამისობის ჰორიზონტალური აუდიტი. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო შესყიდვების აუდიტს და ანალიზს მოახდენს ეს სამსახური და გიორგი ეს ჩვენთვის იცი როგორი მნიშვნელოვანია და ასევე სახელმწიფო ავტოპარკის მართვის და რეგულირების მიმართულებითაც დაინერგება აუდიტი. და ასევე აუდიტის სამსახური ამბობს, რომ 2018 წელს ჩაატარებს პირველ დამოუკიდებელ ეფექტიანობის აუდიტს და შედეგების დამოწმებას მსოფლიო ბანკის პროექტში. ეს არის შიდა სახელმწიფოებრივი გზების აქტივების მართვის პროექტი, რომელსაც საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტი ახორციელებს. ეს არის ძალიან მოკლედ იმ გამოწვევების მთავარი მიღწევის და ასევე 2018 წლის გეგმების შესახებ, რაც ძალიან დეტალურად აქვს შემდგომ უკვე გაწერილი თავის ანგარიშში. მე მგონი, მადლობა ელენა, მე მგონი ირაკლი მექვაბიშვილი უკვე ხაზზეა და პირდაპირ ეთერში გვერდება სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან. მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის ბატონო ირაკლი და უღრმესი მადლობა თქვენი დროისთვის. დილა მშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს, მადლობა ჩართვისთვის. თუ არ ჩავთვლით რომ ჩემი ესეთი ძალიან ზოგადი დავალების მიუხედავად გუშინ ელენეს მიმართ რომ ეს ერთგვარი მიმოხილვა გაგვეკეთებინა, მან ფაქტიურად მე მგონი სრული რეზუმირება გააკეთა და გარკვეულწილად გენერალური აუდიტორის ფუნქცია შეისრულა თქვენს ანგარიშთან დაკავშირებით და ამიტომ ერთგვარ იმ საკითხებს გადავალაგებ თქვენთან მიმართებაში, რაზეც გვექნება საუბარი, თუმცა გუშინ ჩვენთვის მნიშვნელოვანი დღე იყო ინფორმაციული თვალსაზრისით, მაგრამ ჩემი კითხვა მაინც მას შემდეგ, რაც ჩვენი პირველი ინტერვიუ შედგა ვიდრე დღემდე 20 სექტემბერი, მას შემდეგ, რაც ირაკლი მექვაბიშვილი ხდება საქართველოს გენერალური აუდიტორი ვიდრე დღემდე. შეგვიძლია თუ არა ჩვენ ამ არასრული 1 წლის თავზე პირდაპირ თქვათ, რომ თქვენ დამირწმუნებული სამსახურის საქმიანობა. მე მაინტერესებს რა დაგვხვდათ და ამ დროისთვისაც რეალურად რა გამოწვევების წინაშე არის საქართველოს გენერალური აუდიტორი და მისი გუნდი. მადლობთ. ესე იგი, სახელმწიფო აუდიტის სამსახური თავისი განვითარების ეტაპებზე სხვადასხვა გამოწვევების და ამოცანების წინაშე იდგა. ჩვენ პირობებში, როდესაც ახალი მენეჯმენტი მოვედით სახელმწიფო აუდიტის სამსახურში, უნებრივია შევისწავლეთ ადგილზე მდგომარეობა და ყველა ის გამოწვევა და პრობლემა, რომელიც ვნახეთ, აისახა ჩვენ 5 წლიან სტრატეგიულ განვითარების გეგმაში, რომელიც საზოგადოებას წარუდგინეთ 2017 წლის დეკემბერში. ეს არის გეგმა, რომელიც პასუხობს ყველა ამ გამოწვევას და მთავარი, ასე ვთქვათ, გამჭოლი ხაზი არის ის, რომ აუდიტის სამსახური მომდევნო წლების განმავლობაში მოვიყვანოთ სრულ შესაბამისობაში საერთაშორისო სტანდარტებთან, გავაძლიეროთ ინსტიტუციონალურად, დავნერგოთ ისეთი პროცედურები და პოლიტიკები, რომ სამსახურმა იმუშაოს გამართულად, არ იყოს მიბმული კონკრეტულ პიროვნებებზე და მოიცვას და უპასუხო, ანუ შექმნას რეალური ღირებულება საზოგადოებისთვის, მოიტანოს სარგებელი. საუბარი არის იმაზე, რომ კვალიფიციური ხარისხიანი აუდიტორული საქმიანობის შედეგად ჩვენ გარკვეული ცვლილებები საჯარო ფინანსების მართვის კუთხით შევქმნათ და შევძლოთ.
მანდატთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ასევე ჩატარდა სერიოზული სამუშაოები, ჩვენი კანონი შეიძენს ორგანული კანონის სტატუსს, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე. სანდოობასთან დაკავშირებით ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ პირველად აუდიტის სამსახურის ისტორიაში ჩვენ გავხდით სოფლიო ბანკის დამოუკიდებელი აუდიტორები და მუშაობთ ფაქტიურად დავასრულეთ გამოქვეყნდა ჩვენი დასკვნა შიდა სახელმწიფოური გზების მართვის პროექტთან დაკავშირებით. გამოხმაურებაც ძალიან დადებითი არის მიღებული სოფლიო ბანკიდან და ამ ეტაპზე ვმუშაობთ უფრო ფართო მასშტაბიან პროექტზე მომდევნო წლისთვის. მარტივად გეტყვით, რომ ამ ეტაპზე ძირითადი მიღწევა არის ის, რომ ჩვენ პირობებში მთლიანად შეიცვალა კორპორატიული კულტურა, სამსახური ახალი სტრუქტურიდან გამომდინარე არის მოქნილი, გამჭვირვალე, გაცილებით ეფექტური. მოგიყვანთ ერთ მაგალითს ჩვენ წლევანდელ გეგმასთან დაკავშირებით. არსებულ პირობებში, როდესაც ჩვენ ფაქტიურად ბიუჯეტში ცვლილება არ აგვაქვს, ყავს იგივე ხალხი, ჩვენ 25%-ით გავზარდეთ აუდიტორული გეგმა, გაიზარდა როგორც აუდიტის რაოდენობა, აუდიტების, ფაქტიურად ყოველწლიურად აუდიტის სამსახური 70-80 აუდიტს ატარებდა და წელს ჩვენ უკვე 100-ზე მეტი აუდიტი გვაქვს დაგეგმილი. ასევე ბიუჯეტის დაფარვის მაჩვენებელი, რომელიც არის გამოწვევა, თქვენც ახსენეთ, ვზრდით ამ მაჩვენებელს 5%-ით და ფაქტიურად ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის დაფარვა 9.5 მილიარდი ლარიდან გაიზრდება 11 მილიარდ 100 მილიონ ლარამდე და მომდევნო წლებში ამ მაჩვენებელს გავზრდით 90%-მდე. რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს მოითხოვს ტექნოლოგიურად გაძლიერებას ჩვენი სამსახურის, მოითხოვს ანალიტიკური საშუალებების და უნარების გაძლიერებას და ამ კუთხით მნიშვნელოვანი არის ზუსტად საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან მუშაობა, ვინაიდან აი ამ ტიპის პროექტებში ჩართვა პირდაპირ პროპორციულად ჩვენი თანამშრომლების პროფესიონალიზმის განვითარებაზე და კომპეტენციაზე მიუთითებს. ეს არის ძალიან მაღალი სტანდარტი, რაც ბუნებრივია ჩვენთვის გასაგებია არის და ორგანიზაცია თვისობრივად ჯანსაღდება. მოდი გადავიდეთ უკვე კითხვებზე, გასაგებია შესავალი და ვიდრე ელენე კვანჭილაშვილი და ანა ლაპიაშვილიც გადაიბარებენ ერთგვარად ესტაფეტას კითხვებთან დაკავშირებით, ეს სახეშეცვლილი თქვენი სიტყვებიდან გამომდინარე სტრუქტურა სახელმწიფო აუდიტის სამსახურისა, მეორეს მხრივ თქვენი მთავარი ურთიერთობა საქართველოს პარლამენტთან და თქვენს თქვათ შესამოწმებელ პოტენციურ სტრუქტურებთან მე სამთავრობო სტრუქტურებს გულისხმობ. როგორ მიდის ეს ანგარიშვალდებულების პროცესი, ბატონო ირაკლი, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს. მნიშვნელოვანია, რომ თქვენ იგივე ბიუჯეტის პირობებში 25%-ით ზრდით დასაუდიტერებელ ობიექტებს, მაგრამ მეორეს მხრივ მე მაინტერესებს, ხომ არ არის შეფერხებები სამთავრობო უწყებებიდან და რამდენად გეთანამშრომლებათ ყველა სტრუქტურა იმგვარად როგორც საჭიროა, აქ გულისხმობ იმ სტრუქტურებს, რომელიც ადრე თუ გვიან მოექცევიან სახელმწიფო აუდიტის შემოწმების ქვეშ. და ელენეს დამატება უნდა აქვე. გიორგი, შენს კითხვას დავამატებ. მით უმეტეს, როდესაც აღნიშნული არის, რომ გამოწვევად რჩება რეკომენდაციების შესრულების მაჩვენებელიო და ასევე ბატონმა ირაკლიმ აღნიშნა, რომ ორგანული კანონამდე ძალა ექნება, ხარისხში ავა. ეს რაიმენაირად არის თუ არა დაკავშირებული სწორედ ამ ანგარიშვალდებულებასთან, მათ შორის და რეკომენდაციების, ესე ვთქვათ, შესრულებასთან. გისმენთ ბატონო ირაკლი. ურთიერთობა პარლამენტთან, მთავრობასთან ეს არის ჩვენი სტრატეგიული გეგმის ძალიან პრიორიტეტული მიმართულება და მინდა კმაყოფილების გზნობით აღნიშნო, რომ ბოლო პერიოდში საერთოდ პარლამენტი არის დედა ორგანიზაცია აუდიტის სამსახურისთვის და პარლამენტს ჩვენი სახით ძალიან ქმედითი, ადეკვატური ბერკეტი აქვს, რომ ადეკვატური ზედამხედველობა განახორციელოს აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. ამ ნაწილში ჩვენ ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ პარლამენტთან, კერძოდ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტთან არსებული სამუშაო ჯგუფი არის შექმნილი, რომელიც სისტემატურად ყოველთვიურ რეჟიმში უკვე იხილავს ჩვენ დასკვნებს, ანგარიშებს, სადაც ხდება ზუსტად მთავრობის წარმომადგენლების დაპატიჟება, ანუ აუდიტის ობიექტებიდან და ვიხილავთ ჩვენ დასკვნებს. ბოლო პერიოდში მინდა აღვნიშნო, ფაქტურად ეს არის ბოლო 9 თვის განმავლობაში ჩვენ უკვე 13 ანგარიში გამოვიხილეთ, ზუსტად ეფექტიანობის
ანგარიშებზეა საუბარი, ვინაიდან ეფექტიანობა არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი, სტრატეგიული მიმართულება და აი ამ ანგარიშების განხილვის შედეგად ზუსტად საუბარი არის ჩვენს მიერ გაცემულ რეკომენდაციებზე და ამ რეკომენდაციების შესრულებაზე. კომიტეტის დადგენილებით, პარლამენტის დადგენილებით ეს ამ ტიპის რეკომენდაციები უკვე სავალდებულოდ არის შესასრულებელი და ფაქტიურად კონკრეტული შედეგებიც გვაქვს. შემიძლია მაგალითებიც მოვიყვანო მე ჩემ წლიურ გამოსვლაში, როდესაც გუშინ ვიყავი პარლამენტში, რამოდენიმე კონკრეტული მაგალითი მოვიყვანე, თუ როგორ შეიძლება ერთობლივი ძალისხმევით ურთიერთობით პარლამენტთან, მთავრობასთან მივახციოთ კონკრეტულ შედეგს. არ შესრულების შემთხვევაში რა ხდება? იმიტომ რომ მოდით ანგარიშთან დაკავშირთან რაც გუშინ პარლამენტში მოვისმენთ ამაზე ცირე დროს მაინც ვეცადოთ რომ არ დაუხარჯოთ, მაგრამ არ შესრულების შემთხვევაში თქვენ რა ეტაპზე ფიქრობთ რომ შეიძლება უკვე იგივე ორგანულ კანონთან დაკავშირებით სანქციები ან სხვა ბერკეტები არსებობდეს? ჩვენი რეკომენდაციები კანონიდან გამომდინარე არ არის სავალდებულოდ შესასრულებელი და მე ვფიქრობ რომ ეს არის სწორი მიმართულება. რეკომენდაციები არის საკონსულტაციო, ასე ვთქვათ, ხასიათის და ზუსტად აქ არის თანამედროვე აუდიტის როლი, რომ გასცეს ისეთი რეკომენდაციები, რომელიც შესასრულებლად იქნება, ასე ვთქვათ, ადვილიც და მოსახერხებელი და რეალურ ღირებულებას მოუტანს ჩვენ საზოგადოებას. აქ საუბარია იმაზე, რომ პარლამენტის ჩართულობით თუ ჩვენ გზნობთ, რომ გარკვეულ ეტაპზე რეკომენდაციების შესრულება ფერხდება, ან გარკვეული უთანხმოება გვაქვს აუდიტის ობიექტებთან, პარლამენტის ჩართულობით უკვე იზრდება, ასე ვთქვათ, ზეგავლენა და რეკომენდაციების შესრულების მაჩვენებელი ამ ეტაპზე გამოწვევად რჩება. ვფიქრობთ, რომ აი ამ ტიპის სამუშაოებით და მათ შორის მთავრობის აქტიური ჩართულობით ჩვენ ამას შევძლებთ, რომ გავზარდოთ მომდევნო წლებში. რეკომენდაციები არის ჩვენი ძირითადი პროდუქტი, ჩვენი საქმიანობის და არის შედეგზე ორიენტირებული. აი ეს 24 საქმე რეალურად, რომელიც თუ არ ვცდები 24-ია და სწორად ნახეთ თქვენს ანგარიში, მანამდეც ქონდა ამაზე საუბარი, ეს ყველაფერი არის გადაგზავნილი სამართალდამცავებთან. მე მაინტერესებს აი მან სრულდება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის კომპეტენცია ნებისმიერი რეაგირების შემთხვევაში სამართალდამცავებისგან, თუ ეს ყველაფერი უკვე გრძელდება შემდეგნაირად, რომ საქმეები გადაიგზავნა და უკვე პარლამენტის რეაგირების პრეროგატივა უკვე უშუალოდ იმ უწყებებთან, ვისთანაც გადაგზავნილი არის 24 кейსი სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან. მე არაერთხელ მithქვავს, რომ ჩვენი საქმიანობა არის პრევენციაზე ორიენტირებული და ჩვენ არ ვართ სადამსჯელო ინსტიტუცია, თუმცა თუ აუდიტის პროცესში ჩვენ ვნახავთ, რომ საქმე გვაქვს დანაშაულის ნიშნებთან, ბუნებრივია ადეკვატური მყისიერი რეაგირება მოყვება ამას. წინა წლის შედეგებით გადაგზავნილი არის 11 ამ ტიპის კონკრეტული საქმე, ხოლო მიმდინარე წლის 6 თვეში გვაქვს 26 გადაგზავნილი საკითხი სამართალდამცავ სტრუქტურებში და აქვე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ მიდგომად შევცვალეთ, თუ ადრე იგზავნებოდა მთლიანად აუდიტის დასკვნა, ამ ეტაპზე იგზავნება დანაშაულის ნიშნებთან დაკავშირებით კონკრეტული ფაქტების აღწერა გენერალური აუდიტორის წერილით. წინა წლის შედეგებზე ვიკითხავ ძალიან მოკლედ, სანამ ამ 26 საქმესთან დაკავშირებით წლევადელზე გვექნება ბატონო ირაკლი. ყველა შემთხვევაში დაასრულებ ბოდიში. ყველა შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ დაწყებული არის საგამოძიებო პროცედურები და ბუნებრივია გამოხმაურება პროკურატურიდან ამ მიმართულებით ჩვენ გვაქვს. კანონიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, გადაგზავნის მომენტიდან ჩვენი კომპეტენცია აქ იურიდიულად ვიტყოდი მთავრდება, თუმცა ბუნებრივია ჩვენ გვაქვს კონტაქტი საგამოძიებო პროცედურების, ასე ვთქვათ, განხორციელების პროცესში, ხდება დაბარება ჩვენი აუდიტორების რომელიმე დასრულდა ბატონო ირაკლი საგამოძიებო ნაწილში და დასრულების ეტაპზეა რამოდენიმე საკითხი.
და მე ვფიქრობ, რომ წლის ბოლომდე კონკრეტული გამოძიებები მივა. ბატონო ირაკლი, სანამ რეკომენდაციებამდე მივა საქმე, ესე ვთქვათ, აი აქ რა ხდება და რკინიგზის მაგალითი, მე მგონი საინტერესოა რომ გითხრათ, ანუ რა მოხდა რკინიგზასთან, ეს პრეცედენტი ადრეც იყო და აი რამდენად სწორია ზოგადად ეს ფორმა, რომ სახელმწიფო, ესე ვთქვათ, საწარმო ამბობს უარს შემოწმებაზე და რამდენად წონიანია თქვენთვის არგუმენტი, რომ თუ კი დიდმა უთხეულმა შეამოწმა, ესე ვთქვათ, სახელმწიფო აუდიტმა აღარ უნდა შეამოწმოს. რკინიგზასთან დაკავშირებით სასამართლო პროცესი დაიწყო 2015-16 წელს, როდესაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა დაიწყო შესყიდვების შესწავლა, ეს იყო შესაბამისობის აუდიტი. იმ პერიოდში მე აღვნიშნე ეს და შემიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორო თქვენ ეთერში, რომ აუდიტი ჩატარდა ჩვეულებრივად, არანაირი წინააღმდეგობა რკინიგზის ხელმძღვანელობას არ გაუწევია ამასთან დაკავშირებით. სასამართლო რატომ გახდა მაშინ საჭირო? და პარალელურ რეჟიმში ერთი წამით დავასრულებ. პარალელურ რეჟიმში იქიდან გამომდინარე, რომ რკინიგზას თავისი მოსაზრებები ჰქონდა ჩვენ კანონთან მიმართებაში, მათ მიმართეს სასამართლოს. სასამართლო პროცესიც დასრულდა აუდიტის სამსახურის სასარგებლოდ და მეორე ეპიზოდი, როდესაც ჩვენ მიმდინარე წლის გეგმის დაგეგმვის პროცესში ვიყავით, მიმართეთ რკინიგზას გარკვეული ინფორმაციებთან დაგეგმვაში მუშავდებოდა საკითხი ეფექტიანობის აუდიტის ჩატარებასთან დაკავშირებით და იგივე მოტივით დაიწყო სასამართლო პროცესი. აქაც სასამართლომ გადაწყვეტილება მიიღო და მინდა ვთქვა, რომ საერთოდ ეს მე ამას უყურებ, მე ვთქვი კიდევაც ძალიან ჩვეულებრივად, აქ რაიმე განსაკუთრებული არაფერი არ ხდება, რაიმე ექსტრაორდინალური. რა თქმა უნდა, არ არის სასიამოვნო, როდესაც ორი სუბიექტი გარკვეულ თქვა სასამართლოს გზით გარკვეულ ურთიერთობას აფიქსირებს. თუმცა არის ჩვეულებრივი პროცესი, ეს არის ბიზნეს პროცესის შემადგენელი ნაწილი. სასამართლო პროცესები იყო ადრეც, დღესაც გვაქვს და მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის, რომ სასამართლო მიიღო პრეცედენტული გადაწყვეტილება და ძალიან მარტივად თქვა, რომ სახელმწიფო ორგანიზაცია, სადაც სახელმწიფოს აქვს წილობრივი მონაწილეობა 50% პლუს 1 აქცია, ავტომატურად წარმოადგენს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შემოწმების ობიექტს. შეიძლება თუ არა ბატონო ირაკლი ითქვას უკაცრავად აქვე გავაგზავნებთ მუშაობას. კი, გასაგებია, უბრალოდ აქვე რომ ესეთი ჩაკითხვა გავაკეთო, რომ ნებისმიერი სხვა აუდიტორი იქნება თუ არა ეს Big 4-ის წარმომადგენელი თუ სხვა, სასამართლოს ამ დადგენილებიდან გამომდინარე თუ წინარე ის ვერ დააკომპენსირებს ვერც ერთ შემთხვევაში სახელმწიფო აუდიტის დასკვნას. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემთვის საუბარია ანგარიშვალდებულებაზე სახელმწიფო საწარმოების, თორე ზედმეტად დრამატულს სასამართლოში ურთიერთობის გარკვევაში ვერაფერს ვერ ვხედავ. მე უბრალოდ მგონია, რომ სახელმწიფო აუდიტმა უნდა სრულფასოვნად შეასრულოს თავისი ფუნქცია სახელმწიფო საწარმოებში. აი მანდ თელარგელანტიასი არ იყოს წერტილი. კი, რა თქმა უნდა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ანუ ჩვენი კანონით არის ნათლად გაწერილი ჩვენი ფუნქციები და ნებისმიერი ორგანიზაცია, რომლის ფინანსურ ანგარიშგებაზე ხდება საერთაშორისო გარე აუდიტორის მიერ მოსაზრების გამოთქვა, არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ უნდა შევამოწმოთ. უბრალოდ საუბარი იმაზე, რომ რა თქმა უნდა ამ დასკვნებს ჩვენ ვიღებთ სახელმძღვანელოდ და სხვა მიმართულებით ვაწარმოებთ აუდიტორულ პროცედურებს. საუბარი არის შესაბამისობის აუდიტზე და ეფექტიანობის აუდიტზე. ვინაიდან მიზანშეწონილი არ არის, ბუნებრივია, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ფინანსური აუდიტი ამ შემთხვევებში ცხადია. კარგი, თითო კითხვა კიდე ელენესგან და ანასგან და მე მგონი ამით ის არის. შენ თუ დაასრულე არ არის პრობლემა, ჩვენ იმას ვიტყვი. მე ისე ვთქვათ, მაინტერესებს ეს პარლამენტის ეხლავე ბატონო ირაკლი გასწორდება, ეგა ჩვენს ამასობაში გასაგებია. აი ცოტა თუ დიახ, აი უნდა ჩაისწოროთ კურსასმენი, რომელსაც სატელევიზიო ენაზე მხოლოდ კურს ეძახიან. იმედია ეხლა კარგად ისმის. მადლობა. კარგი, ერთი კითხვა ელენესგან კიდევ. კი, ეხლა კარგი. პარლამენტის კომიტეტი, რომელიც გეგმავდა სპეციალური მოსმენების კონკრეტული ფორმატის ჩამოყალიბებას, სადაც თქვენი кейსები და სხვადასხვა მასალები იქნებოდა, ესე ვთქვათ, საჯარო განხილვის. ეს ის 13 მოსმენა ხომ არ არის, თქვენ რომ ახსენეთ, უბრალოდ აქ ერთი თემა არის, რაზეც ბატონ ირაკლი კოვზანაძესთან ერთადაც საუბრობდით, რომ ეს ყველაფერი იქნებოდა საჯარო და
და ჩვენ ამის მოსმენის და განხილვის საშუალებაც გვექნებოდა. ეს იმ 13 მოსმენაში ხო არ გადის, ბატონ ირაკლი, რამდენად სწორად გავიგეთ თქვენი პასუხი წინა კითხვაში. კი. დიახ. ანუ ეს ფორმატი უკვე ყალიბდება და რეალურად ეს მოსმენები არის საჯარო. დიახ. კი, რა თქმა უნდა. დიახ. მოსმენები არის საჯარო, გადაიცემა პირდაპირ ეთერში. გასაგებია. კარგი, მე ესეთი თემა ამაზე პრინციპში შემიძლია ვთქვა, რომ ეხლა ამ ეტაპზე შეგვიძლია ამოწუროთ ჩვენი კითხვები გამომდინარე იქიდან, რომ ქალების ნარატივიც იწყება. გენერალურ აუდიტორს, სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მინდა მადლობა უთხრა ამ კომუნიკაციისთვის, იდეაში მუდმივი კომუნიკაციისთვის, რაც არსებობს ჩვენ შორის. ბატონ ირაკლი მექრობიშვილს მადლობა ამ ჩართვისთვის, ქალების ნარატივიც იწყება და მინდა რომ მანაც მიუსწროს ოთახში და უყუროს ამ განცალაღითის მორიგეთერს. მადლობა ჩართვისთვის მას, მადლობა ელენე რომ იყავი ჩვენთან ერთად, ანა მადლობა მთელი კვირის განმავლობაში რომ ხარ და საერთოდ რომ არსებობ და მადლობა თელარა გელანტიას რომ მან და ასეთი წერტილი დაამკვიდრა ცხოვრებაში. წერტილი დღეს პარასკევია, ყველა ბედნიერ უქმეებს გისურვებთ, წინგელით ანალიტიკა, რომელიც დღის და საღამოს განმავლობაში იქნება ძალიან ბევრი თემით წარმოდგენილი, საკმაოდ საინტერესო თემებით. ირაკლი მექრობიშვილმა სხვა შორის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა, სამართალდამცავები ასრულებენ რამდენიმე ჩვენს გადაგზავნილ кейსზე, ეს არის მოსაკითხი თემა და 24 საქმე, რომელიც ჩვენ მქონდა ინფორმაცია, უკვე 26-მდე არის ასული, რომელიც გენერალურმა აუდიტორმა გვიცხა. წლის რომთან დაკავშირებით. გადაგზავნილი არის უკვე. ბედნიერი დღე, წარმატებული პარასკევი და უყურეთ ანალიტიკას, მანამდე კი დაწყვით ქალების ნარატივით.